საღამოშვიდობის ამგობრობა. ესე იგი, როგორც დაგვიდით, როგორც ჩანს, სოფოს შეუძლია დღეს ლაიფის ჩაწერა და მეც შემიძლია ლაიფის ჩაწერა და ჩვენ გიერთდებით სწორედ იმ საკითხით. ახლა დავპატიჟებ მე სოფოს. Tu rā vīcīt jūdas šesāhe. Ho? Sā interesu tēmē bīt, šēmu gīrstē bīt, ēklā. Āj, sopus tāu pati žēb. Tāu amātē bēklā. Ērtīt zūtīt. Ეხა ვეძებ სოფოს. აი, დავპატიჟე სოფო. Და ნახოთ სოფოს დაგვემატება და ძალიან ich bin mal gespannt. Ერთი სიტყვით გერმანელები იტყვიან. გამარჯობა. გამარჯობა სოფო, როგორ ხარ? Ძალიან მიხარია, რომ შეძალო. მიხარი არ მინახი ხარ, მოკლედ მე გავაცნო. მე გავაცნო მაყურებელს შენს თავს. ესე იგი, მეგობრებო, ჩვენ მე და სოფო ერთ დროს 2002 წელი იყო თუ არ ვცდები, სწავლობდით ერთად პანტომიმის თეატრში ბატონ ამირან შალიკაშვილთან. მე ბატონო, ბედნიერი თანაშვილ ცხოვრებაში, ხო? მე თანხმობ. რამდენი წელი გავიდა მას მერე და მე და სოფო კლავ ერთმანეთი ვნახეთ ისე Facebook-ის მეშვეობით. შევხვდით Facebook-ზე, სწორედ და გავუზიარეთ ჩვენ ერთმანეთს აზრები და ჩვენი აზრები ერთმანეთს ძალიან კარგად დაემთხვა, მეგობრებო. სოფო ასევე არის პოეტი, როგორც ვიცი. ხო? მსახიობობასთან ერთად არის პოეტიც და სხვადასხვა სოციალურ სფეროებში იღებს მონაწილეობას. და მე მაქვს ერთი ლექსი მოსმენილი სოფოსგან, რომელიც იყო იუდა ისკარიოტელზე დაწერილი და ძალიან მომეწონა სხვათა შორის. ანუ სხვა რა კურსით დავინახე იუდა ისკარიოტელი, მაშინ არ ვიყავი ამ თემებით დაკავებული. და აი თუ საშუალება გექნება ეს ლექსი რო წავიკითოთ დღეს და კიდევ ამის მერე ან ამ ლექსით დავიწყოთ, ან ჯერ ვისაუბროთ და შემდეგ ეს ლექსი წავიკითხოთ, როგორც შენისურვებ. მე ვფიქრობ, ჯერ ვისაუბრებ, ცოტათი გავეცნობი შენს მენელს. თუ რა თქმა უნდა, თანახმა ხარ, ხო? მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო. არ დაგიმალავთ და ჩემთვის სიურპრიზი იყო თამარის ესოდენ აი ამ კუთხით გააქტიურება სოციალურ ქსელში. რა თქმა უნდა, საინტერესოა, რა თქმა უნდა, ქრისტიანობა არ ვიკრძალავს ფიქრს, მსჯელობას და განათლებას სხვადასხვა კუთხით, ანუ შემეცნებას. უფლის გზაც ეს არის და ბიბლიაში გარკვევით წერია, რომ ბიბლია არის წიგნი განსანათლებლად, ანუ სიმართლეში, ჭეშმარიტებაში დასარწმუნებლად. ასეთი განმარტება ბიბლიას და ყველა ადამიანს აქვს უფლება ღმერთთან თავისი ინდივიდუალური გზით მივიდეს. მე ასეთი რწმენა არა, უფრო სწორად ასეთი ცოდნა მაქვს, კონკრეტული ცოდნა და ვერაფრით ვერ ვურიგდები ისეთ მორწმუნეებს და ქრისტეს ფარისევლებად მოიხსენიებდა ისეთ მორწმუნეებს, რომლებსაც მზასახით მიეცათ გამზადებული, ასე ვთქვათ, გარკვეული რწმენა, რომელიც გადაუმოწმებლად მიიღეს ადამიანებმა. და მე დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, რომ ასეთი რწმენა ღმერთისთვისაც არ არის სათნო.
ღმერთ სურს, რომ ჩვენ ვიაზროვნოთ, ვიფიქროთ, ვიმსჯელოთ, ის არითხობს ჩვენგან უცოდველობას. შვიდჯერ დაეცე, შვიდჯერ უნდა წამოდგეს, შვიდი არის პირობითი ციფრი. ღმერთი გეუბნება, რომ შენ ვერ იქნები, არ არის მართალი კაცი, რომელიც არ შესწოდავს, ხო? და საქმე იმაშია და ქრისტიანობა იმაში მდგომარეობს, როდესაც ვეცემით უნდა ავდგეთ, უნდა წამოდგეთ. რატომ არის აი იუდას თემა ძალიან კარგად გაქვს არჩეული და არა მარტო იუდა, წეღან ფიქრობდი, სანამ ეთერში შემოვიდოდი, ნებისმიერი ქრისტეს მოციქული. აბა დამისახელეთ, რომელი იყო, როდესაც ქრისტე ჯვარზე ყდებოდა. მასთან ვინ იყო? ერთადერთი იყო მაგდალინანი, მაგრამ ის არ იყო მოციქული, ის იყო თანამგზავრი, ესე მოიხსენიება სახარებაში. კი ბატონო. ქრისტეს თანამგზავრი. იოანე, ხო, ქრისტეს დედა, ნუ მარიამი თავის ძმებთან ერთად იმყოფებოდა ჯვართან. სხვა ყველა პერსონაჟი მაქვს ასევე ლექსი გოლგოთის ხამე, რომელიც სანამ ეს იუდას მონოლოგს დავწერდი, მანამ იყო ასე ვთქვათ ჩემი სავიზიტო ბარათი და მე ვწერ პირველ პირში ყოველთვის და რატომღაც მოდის, აი რაღაცა ღვთის დაშვებით შეიძლება ბიბლიური პერსონაჟები, ბიბლიურ პერსონაჟებზე მეწერება ყოველთვის და აი იქ ქრისტეს წამების პირველ საუკუნეში ვარ იმ ლექსის წერისას და მე ვარ თანამონაწილე ქრისტეს წამებისა და შესაძლოა ეს ასეც მომხდარიყო. მე ვერ დავიწყე. ერთი თხოვნა მაქვს, კამერა ცოტა ახლოს რომ მიიტანო. ზედა ნაწილი ჩანს ხო? აი, ეხლა კარგად ჩანხარ. ხო, ეხლა კარგად ჩანხარ და წეღან მხოლოდ წერს ხედავდით. ანუ მხოლოდ არა, მაგრამ შენს ხედავდით. ხო, ეხლა უფრო კარგად ხარ კადრში. ხო. იცი რა არისო? სწორედ ეგ არის რა. აი ჩვენ გვმართებს კარგად დაკვირვება და იმ დროში ჩაჯდომა. მე რო სცენარს რო წერ ხოლმე, სწორედ შენაირად იმ დროში ვჯდები, ანუ თითქოს იმ დროში ვცხოვრობ და იქ ვარ და იქ აღვიქვა ყველაფერს. აი ესე ვწერ ხოლმე სცენარს, როგორც შენ ლექსებს დავარაუდოთ, ან სხვადასხვა ანუ კიდე სხვა ნაწერებიც გაქვს ხო შენ, როგორც ეხლა მოუყარი? სხვა ნაწერებიც მაქვს, რა თქმა უნდა, ის იმ პერსონაჟზეც მაქვს ლექსი, გამიღეთ კარები, ასე ქვია. მე მგონი აქ ვახშმობს ამღამით უფალი. მე ჩემი თმით ვუმშალებ ჩემი ცრემლით ფეხსბან ქრისტეს და ვუმშალებ ჩემი თმით. ანუ აი ამ თემებზე ხშირად და რატომ წერო, ესე პირველ პირშიო, ხო შეგიძლია რომ მეორე პირში, მესამე პირში. ჯერ ჩემი თვალიდან ამოვიღებ. ბეც ვიდრე სხვის თვალში დირეს თუ პირი. ხო. ამიტომ მე პირველ პირში ვაიგივებ თავს ამ პერსონაჟებთან. მაქვს ძალიან სკოლის ასაკში დაწერილი მარიამ მაგდალინელზეც ლექსი, რომელიც ჯერ არსად დამიბეჭდავს. სხვათაშორის შემკითხოს ეს რა თქო. ძალიან ბევრი წინააღმდეგობა შემხვდა და შემხვდებოდა ბუნებრივია სასულიერო პირებისგან, რადგან ისინი თვლიან, რომ რაღაცა არაკანონიკურ ლიტერატურას ვკითხულობ თითქოს და სიმართლე გითხრათ, არაკანონიკურ ლიტერატურას, რელიგიებს უფრო ვიცნობ, კარგად რელიგიებს, ვიდრე არაკანონიკურ ლიტერატურას. ბიბლიაში გარკვევით წერია, რომ ვინც ვინმე რაიმეს გამოაკლებს ამ წინასწარმეტყველების სიტყვებს, ან დაუმატებს, გაემრავლება მას წყლულები და ვინც რაიმეს დააკლებს ამ სიტყვებს, ღვთის დიდებიდან, ანუ იმს ასე ვთქვათ, ღვთის სამეფოდან, აი ამ ფასადურ რწმენას, რომელიც რატომღაც არ მოდის თანხვედრაში ბიბლიასთან. ხო, ხო, ხო. რაღაც მეც ეგრე დავინახე, კი. კი, მე ასე დავინახე, რამაც ჩემში ძალიან დიდი პროტესტის გრძნობა გამოიწვია და სწორედ ეს პროტესტი იყო ის, რამაც მიბიძგა უფრო მეტად დავახლოვებოდი წმინდა წერილს, ანუ ბიბლიას და მეტი მეკითხა და მქონოდა ჩემი საკუთარი აზრი. ხშირად არის, რომ ეს მამაოს კურთხევის გარეშე იცი ვერ წავიკითხავ, აბა რას და უკაცრავად, მაგრამ რას დადიხარ, რას დაეხეტები ეკლესიაში, თუ შენ წმინდა წერილს გაურბი ხარ და არ კითხულობ, ხო?
და მე ვფიქრობ მხოლოდ პირჯვარი რატო ვიწერთ ისიც არ იციან ელემენტარული ცოდნა სამების როგორ და რატო რა არის სამების დოგმატი რა არის ვინ არის სულიწმინდა ძე ღვთისა მამა ღმერთი აბსოლუტური ახლა არ მინდა ეს ადამიანებმა ჩათვალონ რომ რაღაცა მკრეხელობ და ზემოდან ვიყურები და ცოდნით მარიაჟო არაფერ შუაში არ არის ბიბლია ყველასთვის ხელმისაწვდომია ისე როგორც ჩემთვის ნებისმიერი მოკვდავისთვის და ყველა შეუძლია უცილობელი ცოდნა სწორად აქედან მიიღოს იმდენად საინტერესო წერილები აქ იგივე პავლე მოციქულს საქმეები გვინდა თუ რამდენი წიგნისგან შედგება ხო ბიბლია თავის თავში წიგნთა წიგნია იმდენად შეიძლება რომ აქედან შემეცნებითი ცოდნა ისტორიული ცოდნა ბოლოს და ბოლოს აი ხელოვნების ნიმუშიც არის ეკლესიას წეს რო გადაშლი და იგავებს ხო ფსალმუნები პოეზია ამაზე დიდი პოეზია რა უნდა იყოს და რატომღაც ადამიანები არ კითხულობენ და ძალიან მიკვირს რატომ როგორც აი იცი რა არის აი მე როგორც დავაკვირდი სოფ შეგაწყვეტინე უკაც რაღაც მე როგორც დავაკვირდი ძირითადად კაცობრიობა ვინც მრევლია ეკლესიაში მოსიარულე არის მინდობილი მღდელს მღდელი რასაც ეტყვის იმას აკეთებს იმის კითხვის გარეშე აი ნებართვა უნდა ავიღო მამაოსგან და ისეთ დონეზია რომ სადმე რომ მიდიან დასასვენებლად ნებართვას იღებენ მამაოსგან მამაოსგან ანუ მღდლებისგან რა და მასთვის ეს ცნობიერება მე როგორც დავკვირდი ძალიან ბავშვურ დონეზე არიან ეს ცნობიერება რომ თავად იყვნენ საკუთარი აზრის ბატონ პატრონები ჯერ არ მისულა მასთან და აი როგორც მართლა თვალაუხელელი ცხრები ისე მიყვებიან მღვდლებს და მღვდლების საკითხია ეს რომ არ აფხიზლებენ თავის მრევლს აი როგორც შენ თქვი რა არ არიან ახლოს იმ ცნობიერებასთან რასაც ქრისტეს ცნობიერება ქვია ისინი მართლა რაღაც ძალიან პრიმიტიული თავიანთი ინტერპრეტაციით ხსნიან სხვადასხვა წმინდანების ცხოვრებებიდან მოყავთ მაგალითები იმის მაგალითად რომ ქრისტეს ცხოვრებიდან მოიყვანონ ძირითადად მაგალითები ხო ჩემთვის უდიდესი სტრესი იყო როდესაც იოანეს გამოცხადება წავიკითხე და იქ წერია ასეთი რაღაც როდესაც იოანემ გამოცხადება იხილა ის დაეცა იმ ანგელოზის ფერხთით ვინაც ეს ყველაფერი ახილვინა და რასეუბნება იცი ანგელოზი არავინ არის წმინდა ღმერთის გარდა და მას ეცი მხოლოდ თაყვანი ანგელოზი არ იღებს თაყვანის ცემას წარმოიდგინეთ და ჩვენ ადამიანებს ყოცნით თითებს ნაფეხურებს იცით რა უკვე ხდება 10 მცნების თავშივი აი სათავეშივე რო ხვდება ხო აი თუკი კანონიკაზე მიდგა საქმე და თუკი კანონიკიდან გვესაუბრებიან მაშინ მე მათ ვეტყოდი რომ 10 მცნებაშივე უკვე თავშივე დაარღვეს მე ვარ უფალი ღმერთი შენი და არა იყვნენ და ნუ აქ მოაქვთ მე 1000 აი ერეტიკოსად შეგრაცხავენ ეს არ არის სწორი თუმცა აუცილებლად უნდა გავუმჯნო არსებობენ სასულიერო პირები ერთ-ერთს დავასახელებ არსებობს თბილისში ასეთი მამა დავით თავაძე ახლა არ ვიცი სად წირავს ძალიან განათლებული მოძღვარი ძალიან სწორად მოაზროვნე მოძღვარი ხო არ შეიძლება ესე ერთ ქვაბში მოხარშოთ ეს მარტივად რო არსებობენ ადამიანები სასულიერო პირები რომლებიც აბსოლუტურად აი სწორი ხაზით წაიყვანენ მრევლს და ისინი არ უკრძალავენ მათ არც ბიბლიის კითხვას არც სხვა ლიტერატურის კითხვას თუნდაც ხო და ნამდვილად ვერ ვიტყვესე ცალსახად და ესე ეხლა გამახსენდა თუმცა უმეტესობა რაღაც გისმენ თავ ეხლა გამახსენდა სოფო წინა ლაიფზე ამ წინა ლაიფზე ესეთ რამეს ეუბნება გნოსტიკურ სახარებაში რომ თუ კი ქრისტიანობაზე კიდე უფრო მეტი გინდა გაიგო, მაშინ ზარათუსტრა იკითხეო, გესმის ახლა გამახსენდა იმის სახელი ზარათუსტრას. ხო და აი ეს არის რა, ჩვენ გვეკრძალება მაგალითად სხვა ლიტერატურის კითხვა, მე ბავშვობიდან მახსოვს, რომ წიგნები დაგვახევინეს ჩვენ, მაგალითად ბაჰაგავად გიტა დაარიგეს და ეს არ შეიძლებაო და დაგვახევინ დავხიე და ფეთში დავწვით. ამხელად იგნი მოგურებას ვკითხულობ მეთქე ლაოძის და იმას ვაიმე ეგ როგორ შეიძლება და იცით რა არის ადამიანი რაც ეს ფსიქოლოგია ადამიანის აკრძალულ ხის ეტანება ხო? ჰედემის ბაღშიც არ ჭამოთ
სხვა ყველაფერი ჰქონდათ, ხო? აი არის რომ წერია გარკვევით, რომ მათ ყველაფერი ჰქონდათ ბედნიერებისთვის ადამიანებს. ეს კიდე სულ სხვა განწყობაზე ხარ, ეს დაბადების წიგნი, მაგრამ აი წარმოიდგინეთ, როდესაც ადამიანს ეუბნები, რომ აი ხე რა მნიშვნელობა აქვს რაღაცას თან აძლევ და თან ეუბნები, რომ ამას არ მიეკარო, ის აუცილებლად მიეკარება. და ეს რა არ თქმა უნდა. მგონია, იცით რა არის, პირიქით უნდა იყოს ბიბლიის შესწავლის საათები. ანუ მე ჭეშმარიტ რა. ქრისტიანულ უკაცრავად შეგეძღვით, ჭეშმარიტ ქრისტიანულ აზროვნებაში ყველა ფერს უნდა იცნობდე, ყველა და ჩემი თიბეთნეში. არჩევანია მე რა გზით რა თქმა წავალ. უნდა კი. ლაოდე ძი ახსენე, ლაოდე ძინის იცი რა არის? მე რომ მას გავეცანი, მივხვდი რომ ქრისტე იცნობდა მას. ხვდები? ანუ შენ რომ გაეცნო ამა თუ იმ ბრძენ ხალხს, შენ მივხვდები რომ ქრისტე მათ იცნობდა. ხვდე? ნუ ახლა ქრისტე ყველას იცნობდა ძირითადად, ღმერთი იყო. ხო, მაგრამ რა არ უნდათ ხო, მე მგონი იცი ამაში, რომ ჩვენ გავიგოთ, რომ სხვებიც თურმე ქრისტემდე აზროვნებდნენ ქრისტეს ნიერად, ხვდები? ანუ ქრისტეს ნიერი აზროვნება ძალიან ბევრ ლიტერატურაში გვხვდება ჩვენ ძველი წელთაღრიცხვით რიცხვით და ამიტომ ამათ რა სჭირდებოდათ, იცით, რომ იცი რომ დაეტოვებინა თავისი ძალაუფლება კვლავ ქრისტეს სახელით, მიითვისეს ეს ქრისტე, ხვდები? აი კირილ პირველის მეშვეობით და მთელი ეს წიგნები და მთელი სიბრძნეები და მთელი ეს ნაშრომები გადაწვეს და დახოცეს ხალხი და ამას დაარქვეს ქრისტიანობა, ხვდები? ანუ გადმოაყირავეს, მთლიანად გადმოყირეს ვინ ქრისტეს არ არსი გადმოაყირეს. იყოს მახვილი, მახვილი და შეიმუსროს, ხო? ქრისტე არ არის ძალმომრეობითი. ქრისტიანობა არ არის ძალადობის რელიგია. გესმით, ყველაზე მეტად ტოლერანტულია. ეს სიტყვა ძალიან აშინებთ დღეს. ტოლერანტობა ცუდი სიტყვაა. ტოლერანტული ხარ მაშინ, როდესაც შეგიძლია სცე პატივი და არ დემონიზირება არ მოახდინო ან რელიგიების ან რაღაც ჯგუფების ან ქრისტიანობის სახელით დაუშვათ რა მნიშვნელობა აქვს სექტანტს, ცხელი სუფი არ გადაასხა თავზე ელემენტარული ხამე ფაქტებით გესაუბრებით. ანუ ხო. უნდა ვიყოთ შემწყნარებლური, უნდა ვიყოთ ტოლერანტული სწორედ და არსებობს ერთი ჭეშმარიტება და ეს ჭეშმარიტება გამოგვიცხადა უკვე ჩვენთვის გამოცხადებული და ღმერთმა მოგცა არჩევანის თავისუფლება. ყველას აქვს კიდევ მეორე ბიბლიაზე წვდომა, წმინდა წერილზე აქვს, ყველაფერზე გვაქვს დღეს წვდომა და ადამიანის სურვილზეა, აქვს სურვილზე და არჩევანზე, განათლებაზე. მაინც საბოლოო ჯამში მივდივართ განათლების საკითხთან. როდესაც შენ გააქვს სურვილი და მზაობა, რომ შენ მეტი გაიგო, მეტი რა იცოდე. თქმა უნდა. ხატომ არის განათლება, არ არის მხოლოდ მხატვრული ლიტერატურის კითხვა. ცალსახით განათლება უფრო რელიგიური, სასულიერო სიტყვაა და თავისთავში ნათელს შეიცავს. ანუ მე გავიცანი იესო და მე ვარ უკვე განათლებული, მისი ცოდნით, ხო? და როდესაც ამას სოფლის ღმერთი გაბრმავებს, მიზან მიმართულად გაბრმავებს და როგორ არის სახარებაში, ბრმა ბრმის წინამძღოლი ვერასოდეს ვერ იქნება, ორივე ორმოში ჩაცვივდებიან, ხო? და რა აი ხო შეიძლება კარგად ახსენე ამას სოფლის ღმერთიო და ჩვენ ხშირად მოვიყვან ხოლმე მაგალითებს გნოსტიკური სახარება ახალი წაკითხული მაგ გნოსტიკურ სახარებაში ამას სოფლის ღმერთი არის ამას სოფლის ღმერთი არის სატანა ანუ ჩვენ ეხლა ამას სოფლის ბიბლიაში ღმერთი ვიცხადებთ ამას. გაიხსენე მაპატია, როდესაც იესო მოინათლა და ავიდა მთაზე, 40 დღე იმარხულა. პირდაპირ ეცხადება მასთან სატანა მიდის და ეუბნება: ყველაფერ ამას შენ მოგცემ, თუ დაემხობი და თაყვანს მცემ. თუ მის საკუთრებაში არ შედიოდა დაუშვათ ქვეყნიერება, რაღაცა დულაქი ამა ქვეყნის სიკეთეები ბრჭყალებში, როგორ შესავაზებდა, ხო? რას შესთავაზებდა, რა ქონდა შესათავაზებელი? ამიტომ მგონია, რომ მართალია, რომ წერია, წუთი სოფელი არის მისი, არ მიყვარს ხშირად მისი სახელის ხსენება,
და როდესაც ჩვენ ლოცულობთ, მოვიდეს სუფევაშენი ველოდებით სწორედ ქრისტეს მოსვლას თავისი სასუფევლით, ანუ სუფევით, როდესაც ის გამოარჩევს, გადაარჩევს სარეველას. სარეველას. კი, მე ნაყოფიერებს. სოფო, ეხლა რა ხდება, ნახე, ის კარ იოტელი, ხო არის ესეთი სიტყვა ჩვენი ლაზარე, სანამ იესო მოვა, მანამდე ხუნდა აღდგეს ჯერ ლაზარე გაცოცხლდეს. ეს ლაზარე ხო არის ჩვენი ქართული ენა? ჩვენი არა, ქართული ენა, ზოგადად ქართული ენა არის ეს ლაზარე და ამ ლაზარეში ეხლა არც ერთ ებრაელს არ დაესიზღვრება რას ნიშნავს ან ის, ან ის. ან ის, ან კარი, ან კიდე იოტა. ხდები? და ამ სიტყვაში ორი სამივე არის. ის, კარ, იოტელი. ხდები? ანუ ის რაღაცა იოტას კარს აღებს. ხდები და აი ლაზარეთი რო ვარ დაკავებული ან 3-4 ხე, ან რაღაცა მე 3-4 ხე. ქართული სიტყვა გესაუბრება, რაღაცას გეუბნება, კი? ნამდვილად ეგრეა, მაგაზე მქონდა წინა ლაიფი, ამის წინა ლაიფი. მაგაზე თამარ არ მიფიქრია, რა შეეხება ისკარიოტელს. უფრო კარიოტი აქედან, კარიოტიდან. თითქოს არის ესეთი, რომ დაბადებიდან დაწყევლილი იყო, რომ მის მშობლებს დაესიზმრა თითქოს, რომ ეს იქნებოდა წეული პიროვნება და ის გაუშვეს წყალს, გაატანეს ისე როგორც მოსე. და მე დაბრუნდა ეს შურის საძიებლად მშობლებთან და ნუ რაღაცნაირად აი უბედო ბედი თუ შეიძლება ეხა ვთქვათ აქ მოვიტანოთ ეს სიტყვა ბედი რაღაცნაირად თითქოს უიღბლო პიროვნება აი რასაც თუნდაც ის ასევე პოლონელებს აქვთ გადმოცემა რომ ის 1 აპრილს დაიბადა და ამ რაღაცნაირ თარიღია ეს 1 აპრილი ანუ უბედურების მომასწავებელიო და ბევრი გადმოცემა არის იუდას. აი მე რა როგორ დავინახე იუდა, ეხლა რომ გავეცანი, რომ ვეცადე, რომ აი იმ დროში რაც ხდებოდა, როგორც შენ თავიდან დაიწყე, ჩავჯდე, იმ დროში ჩავჯდე და ვუყურო როგორც ფილმი რა ხდება. ეხლა მე როგორ დავინახე, ხო? დღეს ჩვენ ძალიან ბნელად აღვიქვათ ისკარიოტელს, მაგრამ მე რა დავინახე მასში? ისკარიოტელისთვის ის 30 გროსში იმდენად მნიშვნელოვანი არ იყო, ვიდრე იმ სიტყვების აღსრულება, რაც ღმერთმა მას უთხრა, რომ წადი და შეასრულე შენი საქმე. ანუ ხდები, როდესაც ის საკამბო, კი, თითქოს კიდევ რომ ის დავალება ქონდა მიცემული, პრინციპში ნაწინასწარმეტყველები იყო, ძველ აღთქმაში, რა თქმა უნდა, იუდას პერსონაჟი ვერ იქნება, იუდას პერსონაჟზე არც არის ბევრი ცნობა, გარდა იმისა, რომ ერთ-ერთი მათგანი გასცემდა ქრისტეს, ხო? მაგრამ კარლ იუნგს აქვს შესანიშნავი ანალიზი ფსიქოლოგიის კუთხით, რომ ცოტა ამასაც ჩაუჯექი ხოლმე და წავეკითხან იუდას პერსონაჟზე. არსებობს იუდას კომპლექსი. არსებობს იუდას კომპლექსი. აი მაგალითად როგორი რაღაც შესაძლოა მეც მაქვს. ყველა ცოდვილი ვართ ადამიანი, ყველა ადამიანი ცოდვილია და გვაქვს აი ესეთი კომპლექსი. მაგალითად მე როდესაც წუხ, ასე ვთქვათ, ჩემს საკუთარ ცოდვებზე. არ გქონია შემთხვევა, როდესაც იხსენებ უფრო ცოდვილს, ანუ იუდა, ხშირად ვადარებთ თავს, აი იუდა და საუბარში მოყავს აი იუდას, იუდამ ჩაიძინა და ან იუდას კოცნა. მიხვდი რა დამკვიდრებული ტერმინი, აი იუდას ხდება ჩვენ რაღაცა ან კარგად, ან ავად შედარება საკუთარი თავის. კი, კი, არის ეს კომპლექსი. მე ჩემ თავზე არ გამომიცდია ეგ, იმიტომ რომ ძალიან ადრე მივხვდი რომ ჩვენი ცოდვები ჩვენ თავს ჩვენვე უნდა ვაპატიოთ, რომ ღმერთმა გვაპატიოს, მაგრამ მე ვიცი ბევრ ადამიანს, რომელიც იტანჯება ამ კომპლექსში. ნობიერ დონეზე ხდება, როდესაც ჩვენში თითეული არა მარტო იუდა, ხშირ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ გვეშინია საზოგადოებრივი აზრის, ხო? ხშირად მქონია შემთხვევა, მე ვარ ძალიან ისეთი გამოიკვეთა ჩემი ნიშა, რომ ვარ ძალიან არ მეგონა ადრე ეს ასე არისო, მაგრამ ცხოვრება ხო არა რაღაც გრდემლზე ესე შემოგწამს და გწუთნის და შენ გამოიკვეთება შენი პიროვნება და
ვარ ძალიან ესეთი გაბედული ადამიანი, არასოდეს არ მეშენია ვილაპარაკო სიმართლე, თუ კი ვიცი რომ ის სიმართლეა და მოქალაქეობრივ პოზიციებითაც გამოვირჩევი, იციან ჩემო მეგობრებმა, ამან ბევრი მტერის მომკიდა სხვათაშორის. არასდროს შემიკავებია თავი. რამე ხდება, აპოლიტიკურიც არ ვარ. არავის არ მეკუთვნი, არავის კუთვნილება არ ვარ, მაგრამ არც აპოლიტიკური ვარ და ამით თავს არ მიმართლებ და ვიკატუნებ, იმიტომ რომ როდესაც ქვეყანა თავზე გვექცევა, მე ვერ ვიქნები აპოლიტიკური. მე როგორც მოქალაქე უნდა ვიყო აქტიური, იმიტომ რომ ვთვლი რომ ჩემი თაობის, სანამ ახალგაზრდა ვარ, ჩემი ვალია რომ ჩემ შვილს უკეთესი მომავალი დახვდეს და გასაგებია რომ ერთი მერცხლის ჭიკჭიკი გაზაფხულს ვერ მოიყვანს, მაგრამ იდეა შემიძლია. იცით რა არის ხმა მღაღადებლისა უდაბნოსა, შინაც არ არის. როდესაც ჩვენ გვაქვს გაბედულება ვილაპარაკოთ ხმა მაღლა, იქ აუცილებლად გამოჩნდებიან მიმდევრები. იმიტომ როდესაც მაღალ იდეალებს ვეხებით და აი ურაპატრიოტიზმს კი არ არის ახლა ძალიან მოდაშია. არამედ აი ჭეშმარიტად, როდესაც გვტკივა გული და ჩვენ გვინდა უკეთეს ქვეყანაში ცხოვრება. ტკივა ემიგრაცია, ტკივა ის სულ არის, მაგრამ მაინც ძალიან ტკივა ჩვენი რეალური და იმ სიცრუის მანქანაში ვერ მოვიხარშები და ან რაღაც სამსახურის დაკარგვაში ვერავარ ხოლმე ჩუმად და კონფორმისტი არ ვარ ბუნებით და აი სოფო დავამატებ ახლა მაგას, შენ რაც ისაუბრე ის რომ გული გეუბნება, არ გიჩერდება რა, ახლა მე მესმის შენ, იმიტომ რომ მეც ეგეთი ვარ და გარდა ამისა მე ადრე ვიტანჯებოდი იმ ფიქრით რომ აი მე ხო არ ვარ ახლა იმ ამ პატავნობაში, მწალებლობაში, იმაში და მე რა წავიკითხე იცი? ამავიკითხე ესეთი სიტყვების ახარებაში რომ თუ შენ უსამართლობას დაინახავ და ჩუმად დარჩები, შენ მოგეკითხება, ხვდები? და ამან იმდენად მიშველა მე რომ ვაუ, რა მაგარია, მე თქვი, ესე იგი ჩუმად არ უნდა ვიყო, რასაც გული მეუბნებოდა ზუსტად ის უნდა გავაკეთო. უნდა ვიყვირო მაგის დედავატირე რომ ვინმე მაინც დააკერიათ მაპატე ფარისევლებს შეგათ აკერიათ პირზე, ანუ განიკითხავ და არ განიკითხები ესოს სიტყვები, რითაც манипуლირებენ. ასე კარგად გავიხსენოთ იესო რას ამბობს მხილებასა და განკითხვას შორის განსხვავება არსებობს. როდესაც მე რა არის სიმართლე, რა არის სიცრუე, მე სიცრუის მხარეს ვერ დავდგები. პირიქით, მე ვირჩევ სიმართლეს, მე ვირჩევ ჭეშმარიტებას და ფიქრობ, რომ ღმერთი ადამიანებით მოქმედებს და იქნებ ჩემი მისიაც იყოს, ისე როგორც შენი და ისე როგორც სხვისი, რომ სწორედ ჩემი პირით ალაპარაკდეს, ან შენი პირით, ან კიდევ მე, შენი, თქვენ, ისინი, ხო? და ეგრეა, რასობ, აი, რა კარგაცია, გული გულზე მალამოთ დამედო ახლა შენი სიტყვები. აძრედა გამოყარა ფარისევლები მან, ბაჭრები გამოყარა აძრედან. მაშ ქრისტიანული არ არის აგრესია, ქრისტიანული აგრესია, აგრესიასაც გააჩნია ახლა რა, ახლა თუ ხმას აიღებ და მოკლავ, ეგ სხვა საკითხია, მაგრამ ეგ აგრესია არ არის ტაბურეტკებით რომ დარბიან და სხვა აღმსარებლობის ადამიანებს ჯურებს კეტებივით იყენებენ, მაშინ რა გამოდის აგრესია არ არის? იგივე აბსოლუტურად. ღმერთი გასაგებია რომ ღმერთია მოსამართლე და მხოლოდ ღმერთის უფლებებში შედის გასამართლება. ჩვენ არავის ვასამართლებთ, უბრალოდ გმობთ საქციელს ამა თუ იმ და შეგვიძლია მხილება, თორემ ამიტომ ზუსტად მაგაში დაუბრუნდეთ ახლა ისევ იუდას და მე რაზე მაგ პრეტენზია იცი? აი ნახე, თუ კი ქრისტემ აირჩია თავის მოწაფეთა შორის, თავის 12 მოწაფეთა შორის იუდა ისკარიოტელი, რომელიც ასევე იცოდა იესომ რომ გასცემდა მას და ჯვარზე უნდა ეცვათ ის, ხო? აი იცოდა, მაგრამ აიჩია თავის მოწაფეებთან შორის. მოხდა ესეთი ცვლილება შემდეგ, როდესაც ქრისტეს ჯვარს აცმევენ და წამოვლენ ეს მისი მოწაფეები და დაიწყებენ ქადაგებას, გადაწყვიტავენ რომ იუდა ამოიღონ, გამორიცხონ მოწაფეთა შორის, ქრისტეს მოწაფეთა შორის. ხდები? ანუ სწორად ცდილობდესი იცი? რატომ?
გამორიცხონ და ეს ჩემი არ ვიცი ერთი წუთი დავფიქრდები მაგაზე, მაგრამ ეს იყო სწორედ ქრისტეს არპატივისცემლობა, უპატივისცემლობა უფრო სწორედ, რადგან ქრისტეს გადაწყვეტილებას მას ხაზი გადაუშვეს, რა მე ესე აღვიქვი. თუ ქრისტე მაიშია, მათი საქმე არ იყო ის, რას იზავდა შემდეგ და როგორ მოიქცეოდა. ეს არის ასეთი ცნობა, რომ მოციქულებს ჰქონდათ ყულა, სადაც ჰქონდათ რაღაცა გარკვეული გროშა ჩაბარებული, და თითქოს იუდა იპარავდაო ამას. აკედა იპარავდაო, არ მე ვიცი რომ იუდა ამას მეთვალყურეობდა, ანუ იუდას ქონა, ანუ მეჭურჭლად უხუცესი იყო იუდა. ფინანსმინისტრი მაგათ შორის. ეს რა არის? თამარ, რანაირათაც დემონიზირება არ უნდა მოახდინონ ადამიანებმა იუდასი. პირადად მე მაქვს რაღაც სენტიმენტალური დამოკიდებულება მასთან და ჩემეულად ხედავ, თუნდაც იმიტომ ჩემთვის ვინ არის ხა იუდა, თუ გაინტერესებს ჩემი პერსონალური აზრი. იუდა არის პიროვნება, შესაძლოა უფრო ბოროტოზე მეტად უფრო სუსტი, უნებისყოფო. თუმცა სხვანაირადაც შეიძლება შემოვატრიალო. ხო, აი ბოროტოს ხეთ ძალიან ხშირად ფიქრობ მის პერსონაჟზე და ბევრნაირად მესახება. შესაძლოა სულაც არ არის სუსტი და პერიქით. და რაში ჩანს? ხო, ხო, აი ხო, არ ვიცით სინამდვილეში. ღმერთი ყველა კარტს არ გაშლის. მიუხედავად იმისა, გვაძლევს გარკვეულ ცოდნას, მაგრამ დეტალებში, ატომებში და მოლეკულებში შესაძლოა არ შევყავართ, ხო? შესაძლოა ისეც იყოს, მაგრამ ღმერთი ხო ცრუ არ არის. მე ადამიანი არავარო ვიცრუო, ხო? ამიტომ გონია რომ შესაძლოა, აი ზუსტად იცი რა არ მინდა, სიტყვა ხო ღმერთია. და ძალიან ვერიდები ისეთი რამის თქმას ან საუბარს, რამაც შესაძლოა მე თვითონ რაღაც ცოდვაში არ ვიცი. რაღაც უტოპიაში გადამაგდოს მიხვდი, ამიტომ მე მხოლოდ ჩემს ნაფიქრს ვარაუდებს ვამბობ და არა რწმუნებით. როგორ თქვი, 30 ვერცხლი არ არის ის თანხა, მოდი ასე ვთქვათ, რის გამოც ის თავის მოძღვარს გაყიდდა. შესაძლოა ეხა დამიპირისპირდეს ვინმე, რომ ფული რა შუაშია, უფულო და გაყიდდა, ან შურის გამო, ან ძალაუფლების გამო, ან შესაძლოა ისიც მაქვს მოსმენილი თუ წაკითხული, რომ შესაძლოა იუდა ისკარიოტელს უფალი წარმოედგინა სულ სხვაგვარი მეფე, აღზევებული რაღაც გვირგვინით უფრო და არამარტო მის მოსახლეა, როგორ გითხრა, მისთვის ის აღარ იყო მნიშვნელოვანი ფიგურა შესაძლოა და სულაც აღარ იზიარებდა იესოს პათოს. ანუ გამომრიცხავია ეს, მაშინ თავს არ მოიკლავდა, რატომ მოიკლავდა თავს? ხო, თუ სულ ერთი იყო. მივადექით საკვანზო მომენტს, რომ აი თვითმკვლელობის, მე სულ პირველი წიგნი როცა გამოვშვი 2012 წელს, სწორედ იქ მაქვს თვითმკვლელზე ლექსი, სადაც ვამბობ, იცი კი აბელია შენში თუ კაენი, ანუ თვითმკვლელობას ხა ამას წინ ერთ-ერთ მოდურ მამაოს ვუსმენდი და მე ვარავუგებო წესო გესმის და ძალიან მიუხვდი ღმერთო ჩემო, ხა წეს არავუგებ, არავის წესის აგებაზე მე ვფიქრობ არ არის დამოკიდებული ადამიანი 60-ის კარი გაეღება თუ ჯოჯოხეთის, ხო? ამ ყველაფერს წვიტავს ისევ ღმერთი, ხო? და თქმა უნდა ადამიანები ვინსაც უნდა გავუშვათ და ჩვენ რა უფლება გვაქვს ეს დემონიზირება მოახდინოთ, ხო? გასაგებია, ნახე, ქრისტეს სულს ცოდვა და არა ადამიანი. ქრისტიანობას სულს ცოდვა ქცევა, მაგრამ არა ადამიანი. ჩვენ არ გვაქვს უფლება ადამიანი შეგძულდეს. ჩვენ დავგმოთ მისის საქციელზე ვისაუბროთ, მაგრამ აი ადამიანი, რომელიც ღვთის სულის ჭურჭელია, მე არ ამგონია, რომ ეს სწორი იყოს ესე. აი ესეთი დემონიზირება მოახდინოთ და ამიტომ მე როგორც არ ვიცი, მეც ერთ-ერთი ცოდვილი რიგითი ადამიანი თანავუბრძნობ იუდას პერსონაჟს. ხშირ შემთხვევაში ვაყენებ
და არ მგონია თუნდაც ის თოლმა მოციქული, რომელსაც ქრისტეს ჭრილობაში ხელის ჩაყოფა დასჭირდა, ნაკლებ ცოდვილი მაშინ რატო არ გამოუყავთ ეს ადამიანებს, რატო არ ახდენენ დემონები? ქრისტე ყოველას მიანიჭა სული წმინდა, ხო, თავის მოციქულებს და აღუთქვა, რომ ის იქნებოდა სასუფთის სამებროში, ასე ვთქვათ, სასუფეველში მათთან ერთად. და ჩვენ ხო არ ვიცით, რაც არ ვიცით დაფარულია იმაზე, ესე გადაჭრით, ვერ ვისაუბრებ. მე ვიცი, რომ მე როგორც ადამიანს მაქვს, ასე ვთქვათ, თანამგრძნობი სული და თანამგრძნობ ადამიანს, ნებისმიერ პერსონაჟს. So, აი ხო რაც შეხება, აი რაც შეხება ზუსტად მაგაზე მივადეგით, ლასი უნდა ვცნოთო. მე ადრე ვიდეო მაქვს ჩაწერილი, სადაც განვიხილე თემა, აი ზუსტად ისკარიოტელზე. იოტა არის მე-15 ასობგერა, ისკარი, რომელშიც შევყავართ ისკარიოტელს, არის მე-15 ასობგერა. და ერთ-ერთი გამოკვლევის თანახმად მოვიდა ესეთი ინფორმაცია, რომ ზუსტად ლაზარეს მეშვეობით ლასი უნდა ვცნოთ. და ლასი უნდა ვცნოთ რას ნიშნავს? ნახე, ლასი არის მე-12 ასობგერა 30 ნიშნით. და უკვირდი, მე-12 მოციქული 30 ვერცხლით. ხო არის ეს ინფორმაცია პირდაპირ ზის? ანუ ლასი უნდა ვცნოთ, გვეუბნება პირდაპირ გვეუბნება ლაზარე. საბოლოო გამოკვლევით 369 კოდის მეშვეობით, ანუ ამას ტესლას კოდს უძახიან კიდე, გვეუბნება პირდაპირ, გვესაუბრება, თუ კი გინდა შენ გააღოს სიცოცხლის კარის გასაღები და ამ სამყაროს გასაღები გქონდეს ხელში, მაშინ ლასი უნდა ცნო. და ლასი თუ ცნო, ეს არის მე-12 ასობგერა 30 ნიშნით. ეს ასევე უკავშირდება მე-12 მოციქულს, რომელიც არის ისკარიოტელი, რომელიც ამოაგდეს პირდაპირ თავის თვითნებურად, ამოაგდეს. ჩვენ ქრისტე თავიდანვე გვეთყოდა, რომ ეს ადამიანი არ იქნება ჩემი მოწაფე, აღარ იქნება ჩემი მოწაფეთა შორის და ამოვარდება ჩემი მოწაფეებიდან, ეტყოდა და დაუბარებდა თავის მოწაფეებს ეს, რომ ასე შესაძლებელია უნდა მომხდარიყო. მაგრამ ქრისტე მხოლოდ დაგვიბარა, დაუბარა თავის მოწაფეებს ის, რომ ერთ-ერთი თქვენგანი გამცემს და ვაი იმას, ვინც მას განიკითხავს. ანუ ესე წერია, ვაი იმას, ვინც იუდას განიკითხავს. იმიტომ რომ იუდას ეუბნება ერთ-ერთ გნოსტიკურ სახარებაში ქრისტე, რომ შენ შეძლებ შესვლას დიდი ჯაფის ხარჯზე სასუფეველშიო. ანუ ნახე როგორი რაღაცა, იუდას დანაშაული რაც გააკეთა, იუდას ევალებოდა, იუდას რო არ გაეკეთებინა თავისი საქმე, ჩვენ ჯვარცმა არ გვექნებოდა. ჯვარცმა თუ არ იქნებოდა, ჯვარცმა თუ არ იქნებოდა, მაშინ არ აღსრულდებოდა წერილი. მაშინ ქრისტეს ხელი შეეშლებოდა. არცერთმა, ანუ ვერცერთი მოწაფე ვერ იყო იმდენად მტვირთავი ამ სიძნელისა ან დავალებისა, როგორიც იტვირთა იუდა. მე ესე დავინახე რა, იუდა იტვირთა სწორედ ის სიძნელე, რაც არის უფლის სიკვდილი. და ეს რომ არ მომხდარიყო, ვერ ახსრულდებოდა ვერაფერს ვერ გავიგებდით. ამიტომ იუდა კი არ უნდა ამოეღოთ თავისი მოწაფეებიდან, არამედ მათ უნდა აეღიარებინათ, რომ იუდამ გასცა ქრისტე და ამით ახსრულდა წერილები. ხვდები? ან წმინდა წერილების არსი. და ჩვენ ამით ახსრულდა ასევე ჩვენი უფლის, ჩვენი ღმერთის სიტყვა. ხვდები? ანუ მე ესე დავინახე. ხო იცი, როგორც შეხედავ მედალიონს ორი მხარე აქვს, როგორც შეხედავ, ისე დაინახავ რა. შენ თუ იუდას შეხედავ მისი დაცემული მხრიდან, მაშინ მის კეთილ მხარეს ვეღარ დაინახავ. და მე ყოველთვის ვცდილობ ხოლმე ადამიანებში დავინახო კეთილი მხარე. ასევე როგორც აი დღევანდელ დღეობაშიც რა, მე რომ დავინახო, რომ პატრიარქმა ერთი ნაბიჯი მაინც გადადგა იმისთვის, რომ მართლა ღვთისმიერი იყოს, მე პატრიარქს ყველაფერს ვაპატიებ, ხო განვიკითხე, ბოდიშს მოვუხდი. მაგრამ სანამ მე ვერ დავინახავ იმის კეთილ საქმეს, ხო, ვერ მოვუხდი მე პატრიარქს ბოდიშს. ასევე არის იუდას, მე პატიო იმ დანაშაულს, რომ მან გაყიდა ქრისტე 30 ვერცხლად, იმიტომ რომ იუდამ კი არ გაყიდა. ეს იუდას აი საქმე არ არის, რომ ქრისტე ჯვარსაცვლეს.
საზოგადოებას უნდოდა რომ ჯვარს ეცვა ქრისტე. იმ ღვთაებრებს უნდოდათ რომ ბრბოს, ჯვარს ეცვათ, ბრბო. ხო, ბრბოს და არა მარტო ბრბოს, რაბებს, ხო, ფარისევლებს, სადუკევლებს და ასე შემდეგ. უმთავრება იუდეველმა ღვთაებმა რომაელი ჯარისკაცების ხო, მეშვეობით და ყველაფერი შეაწმინდეს, ვითომ იუდეს ბრალი იყო. იუდეს ბრალი კი არ იყო, ეს იყო ყველა იმ საზოგადო პირის ბრალი, რომელმაც მოითხოვა ქრისტეს ჯვარცმა. იუდას რომც გაეყიდა, შეიძლება არც ეცვა ჯვარს თუ არ ენდომებოდა თვითონ იმ საზოგადოებას, ვინც აცვა ქრისტეს ჯვარს, ხო? იუდა იყო უბრალოდ, აი, როგორც ქრისტე ეწამა ეს მარტივად დრო უცოდველი კრავი თოჯინების თეატრში თოჯინა მარიონეტი შეიძლება ითქვას ვინმე ხელში დავალების შემსრულებელი ასე რომ ვთქვა დავალების შემსრულებელი და მე ვფიქრობ რომ თვითონ იუდამ ხო მართალია რომელიღაც აღარებაში წერია რომ 12 იყო მოციქულიო აქედან ერთ-ერთი იყო ეშმაკიო მართალია ესე წერია რა სადღაცა ანუ იუდა გამოდის იუდა იყო ეშმაკი მაგრამ საქმე იმაშია რომ თვითონ იუდა თვითონ ეშმაკი ღმერთო კი არ მოკლა რომ დაეცა ეშმაკი მას მის არსებობის უფლება და ჩვენ აი ამ ეშმაკის თუ მხოლოდ ნეგატიურ მხარეს დავინახავთ და მასზე ჩავიციკლებით ჩვენ ვერაფერს ვერ მივახცევთ მაგრამ თუ კი ჩვენ დავინახავთ რომ ამ ეშმაკს თავისი გაჭირება ყოფნის კაცო თვითონ დაეცა საწყალია, არაფერი არ შეუძლია, უსუსურია, ხო? თავის ჟიყო, სადაც არის ჩვენ წავედით ღმერთთან. ხვდები? აი, ესე ვხედავ მე იუდას. იუდას თამარ და ვამბობ ასეთ ფრაზას, როდესაც ადამიანების ასე ვთქვათ, მკვეთრად მანკიერ მხარეში შევხვდები ხოლმე და ძალიან თვალშისაცემია ვამბობ ხოლმე რომ ადამიანებმა ეშმაკს გაასწრეს ეშმაკობაში და დღეს ჩანს ფრატაშო მარგარიტა ჩემო საყვარლესი რომანია ბულგაკოვის იქ არის ესეთი პასაჟი რომ როდესაც ესე იგი ვოლანდმა მიიხედ მოიხედაო და იქ მწერალთა კავშირის შენობა არის ნახსენები და რაღაცა იქ. და ასეთი რამ გაიფიქრაო ცინიკურად, რომ მე რა შევჭირდები ხა ამ დედამიწას, ჩემზე მეტად ეშმაკები არიან, ხო? იმას ნუ გამოვრიცხავთ, რომ ბოროტს აქვს ჯერჯერობით ძალაუფლება დედამიწაზე მიცემული და საკმაოდ სარგებლობს ამით და ბიბლიაში წერია, რომ როგორც ბრდღვინავი ლომი ისე დაქრის, ვინ გადაყლაპოს, ხო? აქვს მას ძალაუფლება მიცემული და მშვენივრად მანიპულირებს ადამიანებით. მაგრამ საქმე იმაშია, რომ ადამიანები თავისუფალ ნებას მიზანმიმართულად იყენებენ და ამ შემთხვევაში გეთანხმები რომ შეიძლება ეშმაკი არაფერ შუაშიც არ არის, უბრალოდ თვითონ მათი არჩევანია უკვე. სად დადგები? მიეცით კეისარს, კეისრისა და ღმერთს. საინტერესო ადამიანი გვიყურებს, სხვათაშორის ძალიან მაგარი პოეტია და თეოლოგია ალექსანდრე ჯინჭარაძე. ჩემი მეგობარია და რავი თუ ისო შენთანაც ესაუბრა ძალიან საინტერესო ბიჭია სხვათაშორის როცა გვისაუბრია მე ჩუმად ვარ ხოლმე და უსმენ იმდენად სუყია და მისი ცოდნა სხვათაშორის საბერძნეთში აქვს თეოლოგია დამთავრებული ბერძნულ ენაზე და ა დიდი სიამოვნებით მე ჩავრთავ ყველას ვინც თეოლოგია ვინც განათლებულია ვინც მოაზროვნე და ვინც მოაზროვნეს რო არ იყოს ვისაც ჩართვა უნდა მე დამიკავშირდეს და ჩავრთავ ნებისმიერს. აბსოლუტურად ღია ვარ ყველასთვის. კი. მე ვარ სრული ლიბერალი, ანუ ისეთი არა რომ რასაც მინდა იმას ვათქმევინებ და რასაც. ყველას აქვს თავისი საკუთარი აზრის გამოყენება. გამოყენება, რა თქმა უნდა. სიტყვა ლიბერალი, სიტყვა ტოლერანტობა, აი ყველაფრის დემონიზირებას ახდენენ და მართლა გრჩება შთაბეჭდილება, რომ ილია ჭავჭავაძეს არ იცნობენ, რა ვიცი, არავის არ იცნობენ. არც კონსტანტინეს იცნობენ, არც გრიგოლ რობაქიძეს. ჩვენ ახლა ცოდნით კი არ მარია. მედიდურო ამის პრეზენტირებას კი არ ვახდენთ, უბრალოდ
ხაზგასმით ვამბობ, რომ სწორედაც რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს განათლებას. მით უფრო ძალიან როდესაც დიდი მნიშვნელობა განათლებას საუბრობთ, მით უფრო როდესაც წმინდა წერილს ვეხებით, საუბრობთ ბიბლიაზე, საუბრობთ რწმენაზე, რომელიც აბსოლუტურად დაგმობილია ქრისტეს მიერ და შერაცხულია როგორც ფარისევლობა, რადგან მხოლოდ სჯულის კანონის ცოდნით არ არის, აქ არის ჩვენ ახლა ძალიან კარგ თემაზე ვსაუბრობთ. ქრის აი ჩვენ აი სენსიტიურად ვუდგებით საკითხს და ქრისტე ფიქრობ ამას აფასებს და პატივს, როდესაც შეგვიძლია ჰუმანურად ჰუმანური ვიყოთ და შევხედოთ თუნდაც პერსონაჟებს ესე და არა მხოლოდ ესე. ამას შევამოწმოთ კიდე სოფო, ეხლა რასაც ამბობ, განათლება აუცილებელია და ეს მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ სიბრძნე მოიპოვო, მაგრამ კიდევ არსებობს ერთი ისტორიული ფაქტი ჩვენს წმინდა წერილებიდან, რომ არსებობს ადამიანი, დავით მეფსალმუნე, რომელიც საერთოდ არც ერთ წიგს არ იცნობდა და მხოლოდ მეცხვარე იყო და მხოლოდ თავისი ჭეშმარიტი არსთან, ანუ სამყაროსთან კავშირით მოიპოვა იმ ხელა სიბრძნე და იმ ხელა მედი უშიშრო, ანუ უშიშრობად გამბედაობა, რომ ის აირჩია ღმერთმა როგორც მეფე. ხდები, აი ეს მინდა ხოლმე ყოველთვის მოვიყვანო და ასე ქრისტე არ დადიოდა მწიგნობრებთან. ეგან გავაკეთეთ მაგის სა, ანუ დეფინიცია შევურჩიეთ, რომ განათლება არ არის მხოლოდ აი ხატრული ლიტერატურული ტრაბახი, ან რაღაცა პროფესიული კუთხით, ხო? ჩვენ ვთქვით გარკვევით, რომ ეს არის სულიერი, სასულიერო განათლებას ეწოდება განათლება. კლასიკურად რო ვთქვათ. კლასიკურად რო ვთქვათ და დავით მეფსალმუნეს ეს სოლომონი ასევე მისი შვილი უცოდველი იყვნენ. გავიხსენოთ ბეთშაბასთან, როგორ მისი ქმარი მოაკვლევინა, იყო აბსოლუტურად, ხო, მოდი ასე რომ შევხედოთ ბრუში, ისე რომ სამუნებებს იმაზე დიდი პოეზია ვის შეიძლება ქონდეს. ეგ არის, თავი არის რა, იცი რომ აი ნახე, ჩვენ როგორ ვაკეთებთ ხოლმე, იცი, ადამიანებს დავაკვირდი მე როგორ რა გვიშლის ხელს, რომ სრულ ჭეშმარიტებაში გავიაზროთ და შეგავერთიანდეთ. წინასწარ გამოტანილი აზრები და განსჯა იმისი, რომ აი ამას შეცდომა დაუშვა, აა ესე იგი შო გადავხაზოთ, ვერაფერს ვეღარ შეძლებს ეს ადამიანი. ან რამე, ხო, ნახე, ან სრულიად სხვა კატეგორია, რომელიც წიგნობრების კატეგორიას მიეკუთვნება, ეს არის რადიკალური აზროვნება. შენ თუ ესე იგი მათ დონეზე მეტყველება არ შეგიძლია, შენ არ ხარ მათი. ეს რომ მეკითხებიან მოციქულები, გახსენოთ, როგორი ადამიანი ცხონდებაო, როდესაც შენ მეორედ მოხდები. ის ეუბნება, არა ის, კიდევ ვიმეორებ, წიგნობრები და ფარისევლები რატო ეწოდება? ისინი განათლება ჰქონდათ, სჯულს იცნობდნენ, ხო? სჯულიდან უპირისპირდებოდნენ, როდესაც იყო შაბათს, შაბათზე ქრისტეს ამხელდნენ თვითონ, ხო? ხო, ხო, როდის იყო რომ კაცი იყო, ხო? აი ყველაფერში ქრისტე მათ პასუხობდა აგრეთვე წმინდა წერილიდან. და სხვათა შორის ბევრი რამ ქრისტემ დააპატარავა, შეკვეცა და უფრო ესეთი მარტივი სახით მოგვიტანა ქრისტიანობა. ის 10 მცნებაც დაიყვანა, ორ უდიდეს მცნებას. როგორო ეხა შაბათს ცხვარი რო ჩაგივარდესო არ ამოიყვანო, ანუ შაბათის დღე უფლის არის. ისინი სჯულიდან ეკამათებოდნენ ქრისტეს, წარმოიდგინე. და სხვათა შორის უფრო დღესაც ეგრე ხდება. აი მაგალითად ბერი გაბრიელის საკითხი რო განიღილებოდა, ეს იყო წმინდანი თუ არ იყო წმინდანი და ასე შემდეგ, ვერ გაიგეს რა საბოლოოდ. შავდა კაცი, ისინი კითხულობდნენ აბა წმინდანს რა შეეფერება, რა არა და თვითონ ადამიანს ვერ ხედავდნენ, ავიწყდებოდათ ის, რომ ღმერთმა დაგვიბარა რა, რომ ძენ წიგნობარი კი ვიქნები, შეხედე სიტუაციას, დააკვირდი თქვენი გულიდან გამომდინარე, ნახე ეს ადამიანი არის წმინდანი თუ არ არის წმინდანი. და ამიტომ რადგან მას, ანუ ბერ გაბრიელს ჰქონდა ეს თვისება, რომ სვავდა, მიუხედავად ისე რომ არ სვავდა, ამ ორი დღეს გამორიცხეს იგი წმინდანობიდან, ხდები? მაგრამ პავლე მოციქული, ქრისტიანების მდევნელი, მკვლელი,
იცით რა არის ყველაზე დიდი შეცდომა არის, როდესაც წარსულით მანიპულირებთ ადამიანებს. ადამიანებს. ანუ ამას გამოვრიცხავთ, ქრისტემ შეაგროვა ეს მოციქულები, სახელებიც კი გადაარქვა მათ. სავლე, რადმ დევნი შენო და დაარქვა პავლე შემდეგში. და ეგ არის ჩვენ ამით გამოვრიცხავთ ჩვენ ადამიანს წარსულით განვიხილავთ ხო აწყოს გამოვრიცხავთ რომ ადამიანს არ ვაძლევთ იმის უფლებას რომ აწყოში შეიცვალოს ის განვითარებაში ყოველდღიურ განვითარებაში ვართ ჩვენ დღეს სხვანაირი ვართ ხვალ სხვანაირი ვიქნებით იმხრივ რომ უფრო განვითარებულები ვიქნებით ხო ეს იმას არნიშნავს აი მაგალითად სწორედ იუდა საკითხიც არის ეს რომ ნახე იუდამ კი გაყიდა ის იმას თავისი მიზნები ქონდა რა ვიცი 1000 მიზანი აქვს ადამიანს თავისი მიზნები ქონდა მაგრამ დაინახა თავისი შეცდომა და დაუბრუნა ეს ფული უკან ხდები მეც რომ დაინახა და მიუყარა უკან და ვერ გხოდერეთ არ გამოვიდა თვით გვემას თავის თავში ყველაზე დიდ სინანულში ჩავარდა ყველაზე დიდ სინანულში ვერ გაუძლო ტიპმა რა და ეს დანარჩენი დანარჩენი ჩავარდაო მისულიყო რაბისთანო და ის აპატიებდაო აი ეს მიპირისპირდებია მაგრამ რაბისთანო მისულიყო ქრისტე რაბები იყვნენ მაშინ თავისი საძმო ყველა გაიქცა და დაიფანტა ანუ ყველა შეეშინდა თავისი საძმო ანუ მოწაფეები რაბისთანო და მისულიყო და მეორე კიდე ის არის რომ ყველა ვინც გაიქცა ანუ ქრისტეს არ იცნობდნენ ესე იგი იოანეს გარდა ყველა მოციქული აბსოლუტურად განამშიშარა აღმოჩნდა გამოაჩინა თავისი თავი რომ ქრისტეს ვაფშე არ ესმოდათ ქრისტესი არ ესმოდათ იმიტომ რომ რომ სოდნოდათ ერთზე ესაუბრებიან მერე რომ აი ჩვენი უფალიო გვარიგებდა ესეო და ეს ეკითხება ბრძენი კაცი ეს მოყვანილია როგორც ბრძენი კაცად ბრძენი კაცი ეკითხება, რომელი თქვენი უფალიო, თქვენი უფალი რო ყოფილიყო, თქვენ არ გაიქცეოდითო. ანუ ხდები იმად არ ყავდათ აღიარებული ის როგორც უფლად, არამედ ღმერთად, არამედ ისინი როგორც თქვი შენ, მარტო იუდას კი არ წარმოედგინა რომ მეფე გახდებოდა და ესენი პოზიციებს დაიკავებდნენ და მერე იმეფებდნენ ამ ქვეყანაზე. მათ ესე წარმოედგინათ ყველას, ყველას ესე წარმოედგინა, იმიტომ რომ ეს რომ არ ყოფილიყო და მართლა გაეგოთ ის სიტყვები, რასაც ღმერთი საუბრობდა, ქრისტე საუბრობდა, ხო? შანსი არ არის, ისინი ფეხს არ მოიცვლიდნენ, იმასთან ერთად დადგებოდნენ და ჯვარს ეშველოდნენ იმასთან ერთად. მაგრამ რა აღმოჩნდა? აი ამ სწორედ ამ ხდალმა ხალხმა, რომელიც გაიქცა და ყველა დატყდა იქიდან, რომ ვაი ჩვენ რა არაფერი დაგუშაოო და მერე კიდე მაგდალენას არ ალაპარაკებდნენ, რომ შე რა გალაპარაკებსო? ჩვენ ჩვენზე მეტად უყვარდიო ქრისტესო? შენ გამოგეცხადებოდაო პირველადო რო ეუბნება თომა თომა ეუბნება თუ რომელია აპა ისა პეტრე პეტრე და დაჟე პეტრეს პრეტენზია გაუჩნდა მაგდალინელთან რომ როგორო ჩვენ არ გამოგეცხადებოდაო და შენ გამოგეცხადებოდა პირველიო როცა ტიპმა ჯვარცმამდე ვერ მიაღწია ხდები ანუ მე რა მინდა ვთქვა იცი ნახე ვიღაცამ შეიძლება თქვას განიკითხავს ახლა ეს მოწაფეებს ბიჭო, მე ისევე ისე განვიკითხავ მოწაფეებს, როგორც მოწაფეებმა იუდა განიკითხეს რა. იმიტომ რომ იმათი არც ერთი საქმე არ იყო იუდა უნდა მოკვეთილიყო თუ არა მათ მოწაფეთა შორის. ქრისტემ აირჩია ის თავის მოწაფეებთა შორის, უნდა დარჩეს მათ მოწაფეთა შორის. ლასი უნდა იცნოს, მე-12 მოციქულად იუდა უნდა იყოს აღიარებული, თორე ჩვენ ქრისტეს ვერ გავიცნობთ სხვანაირად. ჩვენ ვიქნებით ქრისტესთან ბრძოლაში. იმიტომ რომ თუ ქრისტემ აირჩია იუდა, კიდევ ერთხელ გავიმეორებ რა. თუ ქრისტემ აირჩია იუდა თავის მოწაფეთა შორის, ჩვენ მე ან მათ მოციქულებს, რა უფლებით, რა უფლება აქვთ, რომ ამოაგდეს მათ მოციქულთა შორიდან? არა აქვთ უფლება მათ ყველას, ვინც ამ აზრზე დარჩა და ვინც ამ აზრზეა, ის ყველა ეწინააღმდეგება ქრისტეს და ურჩობს ქრისტეს, ხვდები? ამიტომ მე ვამბობ რა მართალია ყველა შეგვიძლია შეცდომა დავუშვათ, ყველამ შეგვიძლია შეცდომა დავუშვათ და გვაქვს ამის უფლება და გვაქვს ამის ნებართვა მოცემული ღმერთისგან. რა თქმა უნდა, რჩევას მივიღეთ, რომ არ არის კარგი შეცდომის დაშვების, მაგრამ უფლება დაგვიტოვა. ასევე დაუტოვა იუდას უფლება, რომ მას დაეშვა ეს შეცდომა და ჩვენი ურჩობა ის არის, რომ ჩვენ ამოვაგდეთ იუდა
და ვაღიარეთ როგორც ანუ ამაღლა დემონის ზედ რა მასივ. მოციქულ ხო ანუ მოციქულთა შორის აღარ უკავს ხდები? არა და ეს არის დიდი ბრძოლა ქრისტეს წინააღმდეგ რომ ჩვენ გადავწყვიტეთ რომ იუდა არ იყოს მოციქულთა შორის ხდები აი ეცი რა არის ღმერთს ხომ ესეც შეეძლო რომ საერთოდ მოციქულთა შორის კი არ გაეცა ვინმეს ვაფშე ვიღაც სხვას გაეცა ხდები ანუ საერთოდ გაცემა არ დასჭირებოდა დაეჭირათ და ჯვარს ეცვათ ხო შე ხო იქნებოდა შესაძლებელი ხო და რახან ესე მოხდა რახან მოციქულთა შორის ერთ-ერთმა გასა მე ვფიქრობ რომ ეს არის ჩვენი გამოცდა ის გამოცდა სწორედ რას ვიზავთ ჩვენ რას გადავწყვეტ ჩვენ გავყვებით ქრისტეს გამემორჩილებით სრულყოფილად ქრისტეს და ვიტყვით რომ ძმაო დაო ქრისტემ რახან აირჩია ის ჩვენ მოციქულთა შორის ის უნდა დარჩეს მოციქულთა შორის და ვაღიაროთ ჩვენ ის როგორც ძმა ან და ხო ძმა უფრო სწორედ ამ შემთხვევაში რადგან ქრისტეს გადაწყვეტილება იყო ეს და არა ჩვენი ჩვენ არავინ არ მოგცა უფლება გადავწყვიტოთ ვინ უნდა აერჩია ქრისტეს თამარ როგორ ფიქრობ ადამიანებო კი ზუსტად ვიცი რასაც მიპასუხებ საბოლოო ჯამში კიდევ ვიმეორებ არის ერთი ჭეშმარიტება რომელსაც წყალი არ გასდის, არ გაუვა და ერთ მშვენიერ დღეს, როდესაც ქრისტე დაბრუნდება დიდებით, ზოგს წარმოუდგენია პირდაპირ მნიშვნელობით ესე ხრუბლებზე წამოვა და ჩვენ არ ვიცით რა სახით როგორ მოხდება, მაგრამ მე წარმომიდგენია აბსოლუტურად გულისა და ტვინის გახსნით ადამიანებში, ანუ სრული ფიქრობ რომ ქრისტეს მოსვლა არის შემეცნების ჟამი დრო, როდესაც ადამიანებს გაეხსნევათ უფრო მეტი ინფორმაციული ველი და უფრო მეტს გაიგებენ იმ დაფარულ ცოდნას, რაც არის კიდე ჩვენს წინაშე. რახან ასე დაღეჭილი ინფორმაციაც კი ხდება ხშირად მანიპულირების საგანი და ყველა ინტერპრეტირებს საკუთრივ ისაკუთრებს რელიგიასაც, ცოდნასაც. ხო, ქმნიან უფრო სწორედ რელიგიებს და ნაწილდებიან ასე და ერესიდან უკიდე რაღაცა. ატომებად და მოლეკულებს გარდა ყველაფერს აკეთებენ, დაყოფას კარგად აკეთებენ და შეერთებაზეა. ქრისტე ამთლიანებს, ქრისტე ამთლიანებს, ქრისტე აშენებს, არა ანგრევს და ხე ნაყოფით შეიცნობა ყოველთვის და როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ჭეშმარიტებაზე და ნამდვილობაზე თუნდაც რელიგიის თუ რელიგიების უნდა დავაკვირდეთ ნაყოფს. რა ნაყოფს იცლევა? რაში გვემჩნევა რომ ვართ მართლმადიდებლები? რაში გვეტყობა? რაში გამოიხატება? რანაირად ვართ ქრისტიანები? რანაირად? ნახე, ისევ ლაზარეს მივადექი, წაახსენე, ანუ ციდან ჩამოვა, ხო იძახიან ქრისტე მეორე მოსვლისას ციდან ჩამოვა ღრუბლებზე და რაღაც ნახე ლაზარე რას გეუბნება? ვინ ცანი? ანუ ცანი, ცაც ურევია აქ, ციდან რატო ჩამოვა, იცი? ვცანი ნიშნავს იმას, რომ ვინ ცანი? ცა და ანი. ხვდები, ანი არის მთვარის ღმერთი, ეს შუმერული და შუმერული თვალსაზრისით ანი მთვარის ღმერთია, ანუ ერთ-ერთი ღმერთია და ვინ არის ადამიანის აღმნიშვნელი და ცა არის კიდე სწორედ აი ეს ადგილი, სადაც უნდა ცნო. ამიტომ გაიხსნება ცა. ეს ადგილი აი აქ თუ არ გაიხსნა, ხო? აი ამაში თუ არ გაიხსნა. შენ დევიოდდები სხვა. ამასაც ვუყურებ მაპატია, აი კომენტარებსაც ვკითხულობ, შეუძლია ყველას და აკომენტაროს და კი, ო ზუსტად ღრუბლებზე წამოვა ჩემთვისო. იცით რა არის ადამიანებს? კიდე ვიმეორებ ტექსტის გაგების პრობლემა გვაქვს ზოგადად, ხო? შესაძლოა ჩვენ არ ვიცით, კიდევ ვიმეორებ, არ გმობთ მაგ ცოდნას, რახან ბიბლიაში წერია, რომ ღრუბლებზე მომავალს 144,000-თან ერთად და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. შესაძლოა მე ვტოვებ იმედს, შესაძლოა ასე მოხდეს, როგორც სურათი, როგორც ფერწერა ჩამოვიდეს და ზუსტად ისე ასრულდეს პირდაპირ მნიშვნელობით და ასევე შეიძლება ირიბი მნიშვნელობით. რა ვინ არის ანტიქრისტე? ანტიქრისტე წარმოუდგენიათ რაღაცა რქებიანი, ეშვებიანი პიროვნება, რომელიც განსხეულდა პატარა ბიჭუნაში თუ რაღაცა. ჩემთვის ანტიქრისტეს პერიოდში უკვე ვცხოვრობთ ჩვენ, იმიტომ რომ
ქრისტიანობა, როცა ანტად გვესმის უკვე ეს ანტიქრისტეობა. საწინააღმდეგოდ მოქმედება ქრისტეს. ქრისტეს საწინააღმდეგო მოქმედება, ქრისტეს საწინააღმდეგო ეპოქაში. არის ქრისტეს ანტი, ხო. ხო, აი მე ასე ეს კარგი რაღაც გამახსენე, მე კი არ დავკვირვები, რა ხა ავსკროლე და აქ ბევრს დაუწერია რაღაცები. თუ ლაზარე ენა, მაშინ სახარება გვამცნობს, რომ ადამიანი აღდგება. ალექს, მე გავცემ რა ცოტა ხანი ცობო პასუხს. იცი რა არის, რა თქმა უნდა სახარებისეულად, როდესაც ქრისტეს პირველ საუკუნეში, ქრისტეს სიცოცხლის დროს მან აღადგინა ლაზარე, ხო? ეს იყო ადამიანი, ანუ ეს არ იყო ენა, მაგრამ ეს თვალსაზრისით, ანუ ნახე, ყველაფერი ალეგორიულად აისახება. ჩვენ ვარსებობთ სამსამყაროში, ფიზიკურში, მენტალურში და ასტრალურში. როდესაც შენ ფიზიკურში რაღაცა გაქვს, ესე იგი მარტო ფიზიკური კი არ არის მისი გამოვლენა, ჯერ იყო ასტრალური და მენტალური და მერე განხორციელდა იგი ფიზიკურში. თუ კი ფიზიკურში ჩვენ ვარსებობთ როგორც ადამიანები, ისე როგორც ლაზარე, მისი ასტრალური და მენტალური მხარეც არსებობს. სწორედ ეს ასტრალური და მენტალური მხარე არის ჩვენი ანბანი, ხვდები? ანუ ხომ დამიდე. ბავშვების თავდასხმა გვაქვს. ჩვენ ბავშვებს მამამისი დააკავებს, ცოტა ხნ დააპატიმრებს, გამოიქცევა მერე კიდევ. აი ხალხო, გამეთითხმაო, ვერ ვიცი სიმბოლო თუ ამ მაშინ ადამიანი რომ აღდგე. ხო, აი ალექს, ხო მიხვდი ახლა რაზეც, რასაც გულისხმობ, ხვდები? ანუ მე არ გამომწვიმო ლაზარე აღადგინა ქრისტემ. რა თქმა უნდა ლაზარე აღადგინა ქრისტემ, მაგრამ ყოველი რაც ხდება, ანუ ნახე, ყოველი რაც ხდებოდა ქრისტეს დროს, ეს უნდა მხოლოდ ფიზიკურში კი არ უნდა დავინახოთ, ქრისტე გვასწავლის, რომ შენ უნდა გაარღვიო ფიზიკური დრო და ანუ მატერია, დრო და სივრცე უნდა გაარღვიო, რომ შემომიერთდეს. ხოდი ხო და ამიტომ გეუბნები რა, რაც ხდებოდა მაშინ, როგორც ფიზიკურად გამოვლინდა ძეგმი ღვთისა, ხო? ანუ ძე ღვთისა, ქრისტე ხო გამოვლინდა ფიზიკურად. ეხლა ქრისტეს მარტო ფიზიკურში კი ნუ დაინახავ, დაინახე ასევე მისი მენტალური და ასტრალური მხარეც, რაც უხილავია. მაგრამ ხილულია, თუ კი შენ თვალი აგიხილება, თუ კი შენ ამ სფეროს გაარღვევ, მხოლოდ ფიზიკურს გაარღვევ, შენ იქ დაინახავ ძალიან ბევრ არსებას, ძალიან ბევრ არსებას, როგორ გითხრა, ახლა ზოგიერთი იმებს ხედავს, დრაკონებს და რაღაცებს, მაგაზე არ მაქვს საუბარი. არსებას რაში აინახე? თვითონ ისკარიოტელში შენ იცნობ ერთ სიტყვას და აქ ხდება სამი რაღაც: ისკარი და იოტა. ანუ ამას დაინახავ, ხდები, ესეთი თვალი აგიხილება, ეს არის მენტალური თვალი სახელა და ასტრალურში მერე კიდე ის გამოგეცხადება როგორც ქმედება. ისკარიოტელი არის ქმედება, ხვდები? ანუ შენ დაინახე იუდა მარტო ფიზიკურში, რომ იმან გაყიდა 30 ვერცხლად და იქ მოკვდა. იქ არ მოკვდა რა იუდა. იმისი არსი ასტრალურში გრძელდება და დღემდე მოგვდენს, ხვდები? დღესაც ყიდიან 30 ვერცხლად ქრისტეს. დღესაც ხდება ესენი. აი ეს უნდა ავაღიაროთ ჩვენ. უნდა ვაღიაროთ ჩვენი დაცემული ბუნება, სოფო შენ როგორ თქვი. უნდა ვაღიაროთ ჩვენი დაცემული ბუნება. ისკარიოტელის კომპლექსი არსებობს, ხო, იუდას კომპლექსი. აი ეს იუდას კომპლექსი ჩვენში უნდა ვაღიაროთ და არ უნდა ვთქვათ, რომ მხოლოდ ის არსებობდა, ის იყო იმ დროში იყო. დღესაც არის, ის სულ არის. ეპიკურეს ბაღი. ეპიკურეს ანატოლ ფრანსის მოთხრობა რო არის და კარლ იუნგს აქვს სწორედ ამაზე ძალიან ბევრი ნაფიქრი, ფსიქოანალიზი მიახედან გამომდინარე, რომ ესე იგი იქ არის სასულიერო პირზე, მოკლედ სასულიერო პირის ირგვლივ ხდება მოქმედება პერსონაჟი, რომელიც ძალიან ბევრს ფიქრობს იუდას და იუდას აიგივებს თავის თავში და ძალიან საინტერესოა ის ფსიქოლოგიური კუთხითაც მსჯელობა, უკვე მიმსჯელეთ კიდევაც იუდაზე, როგორც კომპლექსზე, იუდას კომპლექსზე. და რა ვიცი, ძალიან საინტერესო, აი ლიტერატურაში სხვათა შორის მარტომი არ არიან
ავტორები, რომლებიც ძალიან ამახვილებენ ყურადღებას და რაღაც ესე ძალიან გრძნობი არია მათთვის იუდას პერსონაჟი და მიხარია, რომ ბევრი ფიქრობს ამაზე და არა ისე ცალსახად. იცი რა, აი ეს თვითონ ეს ყველა პერსონაჟი, რომელიც ქრისტემ აირჩია, ხო? აი არქეტიპების არ იყოს რა, არქეტიპულად რო არის ადამიანების კატეგორიები დაყოფილი, ხო? ჩვენში ყველა არქეტიპია. ასევე არის ჩვენში ყველა ის მოწაფე ქრისტესი, რომელიც აირჩია, ხო? ეგრე რომელიც ხო ხდება, აი ყოველდღიურ ცხოვრებაში ვაწყდებით ანალოგიურ სიტუაციებს, როდესაც გინდა, მე მქონია შემთხვევა, როდესაც მგონია, რომ ჩემი მეგობარი თუ ზოგადად ადამიანი დამეთანხმება იმაში, ჩემს სიმართლეში, დასტური მჭირდება მისი და ის პილატესავით ხელებს დაიბანს, წავა დაიმალება და თომასავით ურწმუნოებას გამომიხატავს და პილატესავით ხელებს დაიბანს, თქვი უკვე, ხო? და რა თითოეულ პერსონაჟებით მოიქცევა და არავინ დარჩება ჩემთან და ხშირად გვაქვს ეს მე რატომ ხდებით ინტროვერტი, ხო, ადამიანები? ხშირ შემთხვევაში მე ერთ-ერთ ლექსში მაქვს მე მარტოობას შევეფარები, რომ აღარ სიყვარული სახლობდეს ჩემში. განასიყვარული აღარ სახლობდეს, უბრალოდ იმდენად დავიღალე, რომ აღარც მინდა ვინმე მიყვარდეს მეთქი და შევეფარები მარტოობას. ხშირად ხდება რომ რაღაცა იმედ გაცრუება, როდესაც ხარ აბსოლუტურად მარტო, შენი პირადი ჯურით ხელში, სადღაც მიუყვები გოლგოთას გზას და ისიც კი არ იცი სად მიდიხარ ქრისტესგან განსხვავებით, რისთვის მიდიხარ, რატომ მიდიხარ და ეს არის ადამიანური სევდა, ეს გოდერძი ჩოხელის ენაზე რომ ვისაუბროთ. ადამიანური სევდა და მე ამ ტვირთსაც ვეღარ ვზიდულობთ, შემშველებელიც არ გყავს. ვინ რჩება ჩვენთან, არ ვიცი. ხან რჩება, ის იდეა არის, ვისაც ვწირავთ თავს, ზოგჯერ ისიც მე სადღაც და აბსოლუტურად ადამიანი რჩება საკუთარ იმედგაცრუებაში და აი სოფო იმედგაცრუებას ის ახსენე ახლა და იმედგაცრუებული არ უნდა დავრჩეთ, იცი რატო? ნახე პირდაპირ გვასწავლის ქრისტე რას? თუ არ დატოვებ ყველას, მე ერთ სიტყვაში ჩავს ყველას, აქ ჩამოთვლილია დედას, მამას, მშობლებს, შვილები, ყველას თუ არ დატოვებ და არ შემომიერთდები მე გეურიმა ქრისტე, შენ საყვარელ ადამიანსაც, აი ზოგ ადამიანს ხო შვილებზე მეტად კიდევ ყავს ადამიანი, რომელიც თავის სულივით უყვარს, შეყვარებული თუნდაც, ხო? თუ არ დატოვებ მათ და არ შემომიერთდები მეო, ვერ მიხილავ, ხო ესია და ვერ შემოხვალ სასუფეველში და ეგ არის რა, თუ შენ ეს სიტყვები გაიაზრე, იმედგაცრუება აღარ არსებობს. ხომ ხდები? იმიტომ საბოლოო ჯამში. აი, რატომ ხდება დაშვება, იცი, აი ესეთი ღმერთი არ არის ჩვენი ბოროტების მიზეზი. ჩვენ ცხოვრებაში დაშვებული განსაცდელების. ეს ნამდვილად ვიცი ისევ ბიბლიიდან. ღმერთი უშვებს. დაშვებასა და მიზეზს შორის ძალიან დიდი განსხვავებაა. რაღაც განსაცდელი, რომელიც მოდის, მე დავრწმუნდი კიდევაც ჩვენ ცხოვრებაში, ესა თუ ის მოვლენა, როდესაც ქონია პერიოდი, როდესაც ღმერთსაც კი გავებუტე და რატომ და თითქოს რაღაც მოკლე პერიოდი ღვთისნებით არ გაგრძელებულა ის თითქოს, იმიტომ რომ პასუხებმაც არ დააყოვნა. იმიტომ ხდება, რომ შენ გრდემლზე კიდევ ვიმეორებ, აი ოქრო მაღალ ტემპერატურაზე ხო იწრთობა. შესაბამისად, რაც უფრო ცხელ პარზე გატარდები, მოდი მარტივად პრიმიტიულად რო ვთქვა, მით უფრო შენგან იწრთობა აი ძლიერი პიროვნება. რო შევადარო 10-15 წლის წინანდელი სოფო ამ სოფოს, აი ძალიან დიდი განსხვავება. რა თქმა უნდა, მე ფიქრობ გამაძლიერა და მარწმუნა საკუთარ თავში, მარწმუნებინა რომ მე ვარ ღვთის ხატი და მსგავსი და არა ვიღაც უღირსი ადამიანი, ესეც ეს პირიქით ცუდად მხდის ასეთი დამოკიდებულე. ღმერთი არ გვეუბნება, ქრისტე არ გვეუბნება რომ ჩვენ ვართ უღირსები. ქრისტე გვეუბნება რომ ჩვენ ვართ ხატი და მსგავსი, რომ შეგიძლია გასრულყოფილდე და გაღმრთობა შეგიძლია. აი ამაში გარწმუნებ შენ. და ცოდვების
გამო კომპლექსს არ გიჩენს გეუბნება, რომ შემომიდექი, მოდი, ივიწყებს შენს როგორც წერია, ალისფერიც რომ იყოს თქვენი ცოდვები, თოვლივით გასპექტაკდებაო. ანუ შენი ცოდვე ღმერთ არ აინტერესებს, ღმერთს აინტერესებს მზაობა, რამდენად გინდა შენ მასთან ურთიერთობა. რამდენად გინდა შენ მასთან ურთიერთობა. მოკვირდი დანიელს ეძახდა მეგობარს, ჩემი მეგობარი ხარო. ანუ ღმერთს შეუძლია იმხელა თავმდაბლობა, რომ მიწიერ თიხას, ადამიანს შეუძლია, რომ მეგობრად დაუდგეს, ასე რა ვთქვა. არ ქედმა აღლოცა, იმდენად უბრალო და იმდენად ასე გამბრალო მე მან ბიბლიიდან თავი, ამიტომ მე ვბედავ და ჩემივე სიტყვებითაც ვლოცულობ. ხშირად არა, მაგრამ როცა მილოცია ჩემივე სიტყვებით, დაფარულში შენი მყოფი მამისადმი შედი შენ სახლში და ილოცე და უსტად ვიცი, რომ ესმის. რა თქმა უნდა, შენი გულიდან გამომდინარე და არა ვიღაც სხვის გულიდან გამომდინარე რაღაცებს რო გაკითხებენ, ხო, ჩვენ ლოცვებში. ესეც აუცილებელია. ლევან კომახიძე მეკითხება, ქალბატონო სოფო, მოგესალმებით. თუ შეიძლება მითხრათ, რა არის ამ საუბრის მიზანი, რა мотиваცია გამოძრავდათ, როცა ეს ლაივი ჩართეთ? გულწრფელად მაინტერესებს. გულწრფელად გიპასუხებთ ჩემო ყოველ ადამიანს, იმით ძალიან საინტერესო ადამიანისგან, თამარისგან შეთავაზება, რომ მოდი ვისაუბროთ იუდაზე და გვინდოდა ჭეშმარიტებაზე, ჩვენ როგორც გვესმის და ვხედავთ წმინდა წერილიდან, მოგვეყვანა ასე ვთქვათ პარალელები, გაგვეხსენებინა და ვფიქრობ, რომ რაიმე ისეც მწვალებლურს არ ვლაპარაკობთ. მგონია, რომ სადაც ორი და სამი შეიკრიბოს ჩემი სახელით, მეც იქავარო და მე მგონია, რომ არაქრისტიანულზე მწვალებლურს არაფერს არ ვლაპარაკობთ. პირიქით, ვცდილობთ დავინახოთ იუდას პერსონაჟი ისე როგორც არის, შესაძლოა ვერ დავინახოთ და ადამიანები ვართ და ვწდებით, ხო? მაგრამ ჩვენი წაკითხულიდან გამომდინარე, ბიბლიიდან თუ სხვადასხვა ლიტერატურიდან ვცდილობთ გავიგოთ, ვინ არის იუდა თქვენთან ერთად, თუ სურვილი გაქვთ ჩაგვერთეთ და თქვენი ასე ვთქვათ აზრიც დააფიქსირეთ და აი ასე შემდეგ, რა ვიცი, სხვა მიზანი არ მგონია, მე პირადად არ მომოძრავებს სიყვარულის და ჩემი ფიქრის საგანი ჯერ კიდევ სკოლის ასაკიდან იყო ღმერთი. ხშირად მქონდა შემთხვევა, თუ მიჩნენენ ხა ჩემი ნათესავები და ბავშვობის მეგობრები და ჩემი და მისმენს, მე მგონი და დამეთანხმება. ხშირ შემთხვევაში მე ვიყავი ბავშვი, რომელსაც თამაში დიდად არ უყვარდა. შეიძლება ძიმე ბავშვობას მივაწეროთ, მაგრამ არ მქონია ეს ძიმე ბავშვობა. უბრალოდ მე მიყვარდა, არ მაქვს სურვილი, რომ ასეთი ბავშვობა ქონდეს ჩემ შვილს. ანუ ზედმეტი ფიქრიც ძალიან დამთრგუნველია, მაგრამ მე მქონდა მსგავსი სა, როდესაც ძალიან ბევრს ვფიქრობდი და პირველ ყოვლისა ფიქრი დამაწყებინა, როდესაც მივხვდი, რომ მომიკვდა ძაღლი, მომიკვდა ბებო, იქ ვიღაც მეზობელი გარდაიცვალა და დავიწყე ფიქრი, რატომ არის სიკვდილი, ვინ მოიგონა სიკვდილი ჯერ კიდე ბავშვმა. და მაინტერესებდა სულ ესეთი თემები და ჩემთვის შვება იყო იმის გაგება, რომ გავიგე, რომ არსებობს ქრისტე, რომელიც არის გზა, ჭეშმარიტება და სიცოცხლე, რომ მასშია ჭეშმარიტება, რომ ის არის ვერსა და არ არსებობს სამი გზა, არსებობს ორი გზა დაღუპვისა და გადარჩენისა, რომ არსებობს ქრისტე, რომელიც გეუბნება, რომ არ არის შუამავალი ჩემსა და ღმერთ შორის და მე ვარ გზა, ჭეშმარიტება და სიცოცხლე და მე მაქვს აბსოლუტური რწმენა ამისა, რომ არსებობს ზეხვთისა იესო ქრისტე, რომელსაც აქვს ხელწიფება დედამიწაზე და ზეცაში, მოსვლის, როცა უნდა წასვლის, როცა უნდა ჩვენ ცხოვრებაში შემოსვლის და საერთოდ ყველაფრის, აპოკალიფსის. და რა ვიცი, ამ საუბარში თუ ვინმე დემონურს რამეს დაინახავს, ფიქრობ, ეს უკვე მისი პრობლემაა და არა ჩემი. ხო, ნუ ეს უკვე გადახრების საკითხი. ქრისტეს განსადიდებლად, ქრისტესთვის მოსასიყვარულებლად, იმიტომ რომ მიყვარს, არ ვეწინააღმდეგები მის თეზისებს, ასე ვთქვათ. ყველაფერი მომწონს, რასაც საუბრობ და რასაც აკეთებ და ნამდვილად ყველაფერი მომწონს და არსად პროტესტი არ ამბობს. სოფო, ახლა ერთს სმინდა კიდე გავცე პასუხი კოლხელმა კითხა, რომ სერობაზე თქვა უფალმა, თქვენგან ერთ-ერთი გამცემსო და ეს აღმოჩნდა იუდა, რატომ იუდა?
გავცე პასუხი? კი, გაეცება. კოლხელი სახელი არ ვიცი თქვენი. ყოველ შემთხვევაში ეს რატომ აღმოჩნდა იუდა? ნახეთ როგორი რაღაცა მან მე ზუსტად წარმოვიდგინე ის სურათი რაც ხდებოდა. როდესაც დასხდნენ ქრისტე და მისი მოწაფეები, ქრისტე საუბრობდა, ყველა ერთ ენაზე არ საუბრობდა, ნახეთ? აქ საუბრობდა ყველა სხვადასხვა ენაზე, მაგრამ ერთი ენა იყო, რომელიც ესმოდათ ერთად და ზოგი კარგად საუბრობდა ამ ენას, ზოგი ისერა. იუდა იყო ისეთი ადამიანი, რომელსაც არ ესმოდა ეს ენა კარგად. ხვდები, ანუ რომელ ენაზე საუბრობდნენ, ახლა ზუსტად აღარ ვიცი, მაგრამ საერთოდ რა ხდება, ნახეთ, იუდა ყვება ერთ რამეს. ისა, ქრისტე ყვება ერთ რამეს. ყველას ესმის ერთი ენა, გარდა იუდას, რომ თქვენგან ერთ-ერთი გამცემსო. ნახეთ, 11-მა გაიგო და მე-12-მ ვერ გაიგო, რა თქვა. ხვდები? თუ კი მე-12-მ ვერ გაიგო, რა თქვა, ესე იგი 11-ისთვის უკვე ცხადი იყო, ვინ გასცემდა მას. რომ გავავრიცხოთ ეს გაიგო თუ არ გაიგო იუდამ, ხო? ქრისტე ეუბნება მას პირდაპირ, წადი და შეასრულე შენი საქმე. როდესაც ქრისტე იუდას ეუბნება, წადი და შეასრულე შენი საქმე, აი წარმოიდგინოთ, რომ თქვენ ხართ იუდა და გეუბნებათ ქრისტე, წადი და შეასრულე შენი საქმე. ეს ხო სახარებისეულია, იქიდან საუბრობ. ჯერ იუდა რა უნდა გაიგო აქ? რა საქმე მაქვს შესასრულებელი? ასეთ სამს შეიძლება ხო რო ჩაგერთო, რომ კი, როგორ ქრისტე ერთადერთი ვინც ადამიანის გულს კითხულობს, ეს არის ღმერთი. სხვა აი რო არიან შარლატანები, ხო იცი, ეგრეთ წოდებული ვითომ მედიუმები და ისინი ცრუ წინასწარმეტყველები, ასე რა ვთქვათ, ბევრი იბრალებს, რომ აი და რაღაცა კითხულობს, ავინახე, ვერავინ, არავინ მოგატყუოთ, ჩემო ძვირფასებო, ბიბლიაში გარკვევით წერია, რომ ჩვენი ფიქრების და გულის მოტივების გულთამხილველი, რატო ქვია, არის მხოლოდ ღმერთი. ქრისტე შეუძლია ეს ყველაფერი. და შესაძლოა მან უკვე იცოდა იუდას ზრახვა, ასე ვთქვათ, და გაუშვა, უთხრა, რომ აი რაც ჩაიფიქრე, წადი. შესაძლოა ეგეც იყო. შესაძლოა დაავალა პირდაპირ და წავიდა იუდა. ხო, აი ვერ დაგეთანხმები მაგაში, იმიტომ თუ მან იცოდა მისი გულის ზრახვა. არა, განა ის ცურა კეგეუბნები. ხო, მომაფიქრდა რა. ნახე, სოფო, ნახე რა მომაფიქრდა. ვთქვათ და ეუბნება, რომ წადი და შეასრულე შენი საქმე. მაშინ ამ შემთხვევაში თუ იუდას ზრახვა ჰქონდა, არ უნდა ეთქვა რა საქმე უფალო? ანუ არ დაეკითხა უკან. კი, გასაგებია, რომ მას შეიძლება თავის გულში ჰქონდა ზრახვა რაღაცა იმის, რომ გაეცა, მაგრამ კითხვა არ უნდა დაესვა, რა საქმე შევასრულო უფალო, რა საქმეზე მეკითხე? ხო, მე უფალო სხვანაირად ჰქონდა. ამხილა, იმდენად ამხილა, ქრისტეს ჰქონდა ეს ნიჭი, ასე ვთქვათ, ძე ღვთისაა, ხო? ღვთიური ნიჭი, რომ ის კარგად ხვდებოდა ადამიანების ფიქრებს, კითხულობდა, გავიხსენოთ კეთროვანი ქალიდან, მისი მოწაფეები რას ფიქრობდნენ, შეეჭდებოდნენ გულში თუ რა, ზუსტად პასუხობდა გულთამხილველი ქრისტე თავის მოციქულებსაც კი. გაიფიქრებდნენ თუ არა იმ წამსვე პასუხს უბრუნებდა. რატომ შეყონდით რა? კარგი, მაშინ ეგ ვარიანტი განვიხილოთ. მაგალითად, იუდას გაუჩნდა უცბად ეს მომენტი, რომ მე ხა მინდა წავიდე და გავყიდო ქრისტე, იმიტომ რომ შემომთავაზეს ისედაც ფული. და ქრისტე უბრუნდა, წადი და შეასრულე შენი საქმე. აქ იუდა ხო იფიქრებს, კაცო, გაიგო ამ კაცმა მე რა ზრახვაც მაქვს და ადამიანი ხა, რომელიც სრულყოფილად აზრზე არის, ხო? ის ხო იფიქრებს, რომ ეს ჭეშმარიტად ღმერთია და მე ამას არ გავყიდი. მე აქ სხვა რამე მგონია, სოფო, ნახე? იუდამ კარგად იცოდა თავისი დავალება და ეს ეძნელებოდა კიდევაც მას. ანუ იუდამ იცოდა, რომ მას უნდა შეესრულებინა ის, რაც უნდა შეესრულებინა სწორედ. მე მგონია, რომ იუდას მოტივაცია არ იყო 30 ვერცხლის მოხვეჭა რა, მე ესე მგონია, იმიტომ რომ 30 ვერცხლის მოხვეჭისთვის თუ იუდამ ის გაიგო, რომ მისი გულის თქმა იესო ქრისტემ, იესომ გაიგო უთქმელად, აქ უკვე უნდა ეფიქრა ადამიანს, რომ ეს აქ რაღაცა სხვასთან გვაქვს საკითხი, ხო? 30 ვერცხლზე მეტზე გვაქვს საქმე.
თუ კი იუდას ჰქონდა ეს ჩაფიქრებული და თან ქრისტე გავალებს რომ წადი და შეასრულე ძმაო ეს შენი საქმე, სანამ იქავდე მიხვალ რომ ეს 30 ვერცხლი აიღო, თქვენ სინდისი არ მოგასვენებს უბრალოდ რა. თუ კი შენ ამხელა სინდისი გაქვს, ნახე, აი ვერ ხსნი რა, ნახე, ეხლა უნდა ვიცი. არა, მე მიუხვდი შენ ესე თქვაც ქსურს. კი, სინდისი იღვიძებს შენში ისე რომ იმხელა ძალას გაძლევს რომ თავი მოიკლა. ამას დიდი ძალა სჭირდება თავის მოკლას. მაშინ არ მიგიყვანს იქამდე რომ 30 ვერცხლად გაყიდო, ხდები? შენ თუ ფიქრობ რომ იმან უკვე დაგწვა, ანუ დაგწვა შენს აზრებში, იმან უკვე გითხრა, წადი შვილო, გამყიდე. მე ვფიქრობ იუდამ ზუსტად გაუგო ქრისტეს, რომ უნდა გაეყიდა მას ეს 30 ვერცხლად, რომ აღსრულებულიყო ის სიტყვა, იმიტომ რომ ქრისტე ხშირად საუბრობს არა კანონიკურ წერილებში, ქრისტე ხშირად საუბრობს, რომ უნდა აღსრულდეს სიტყვა, უნდა შეეწიროს კრავი, ხვდები? ამას ხშირად ეუბნება თავის მოწაფეებს და ერთ-ერთი იყო იუდა, რომელსაც ზუსტად ესმოდა რას ნიშნავს ეს, უნდა აღსრულდეს სიტყვა. თუ ქრისტე არ გაიყიდებოდა 30 ვერცხლად, არ აღსრულდებოდა სიტყვა. ნახე, პავლე ეკითხება, მე მგონი, რომელიაო ეხლა მოუკლავო? რომელიაო, ანუ ხვდები, რო იტყვის რომ ერთ-ერთი თქვენგანი გამცემსო და რომელიაო ეხლა მოუკლავოთ, რაღაცას ესეც ეუბნება რა და ნახე, პავლემ ვერ გაიგო თუ ამ პიროვნებამ, რომელმაც ეს თქვა, ვერ გაიგო რა სიტყვაზეა აღსრულებაზეა საქმე, რა საუბრობდა ქრისტე, ვერ გაიგო აქამდე, ხვდები? ქრისტე იმათ ერთ დღეს უარეს საუბრებოდა, იქ მათ ყოველდღიური საუბრები ჰქონდათ და თუ მანამდე ვერ გაიგო, ბოლოსე რომ საიდუმლო სერობის დრომდე ვერ გაიგო რა აღსრულებაზეა საკითხი, ხო? მაშინ ვერც ვერაფერს ვერ გაიგებდა ის ქრისტე რომ დარჩენილიყო მას. ქრისტეს საუბრის ენა იყო იგავები. ხო? იგავებით საუბრობდა. როგორ ფიქრობ, იქნებოდა გაუგებარი ეს ენა მოწაფეებისთვის? რა თქმა უნდა, იქნებოდა გაუგებარი და რა თქმა უნდა, იქნებოდა გაუგებარი და ამას თავისი მიზანიც ჰქონდა. იმედოვნებ რომ ნახე ქრისტე რას აკეთებს. ამ იგავების საუბრით ქრისტე უტოვებს ყველა ადამიანს თავისი საკუთარი აზრის გამოტანის უფლებას, ხვდები? ის არ უდებს როგორც ბუდა დაღიჭილს პირში რომ აი ესე უნდა გააკეთოთ, აი ესე და ეს კანონები გაქვს, წესები გაქვს. კანონები და წესები მან იგავებით იმიტომ მოგვიტანა, რომ ყველა საკუთარი ინტერპრეტაცია გაეკეთებინა და უმაღლესი ჭეშმარიტი ინტერპრეტაცია, რომელიცაც გამოვიდოდა, ის შეუერთდებოდა ქრისტეს. მაგალითად, ქრისტე თუ იტყოდა იგავით რაღაცა ჭეშმარიტებას, ყველა ადამიანი რომელ საფეხურზეც იყო, ისე გაიგებდა. მე ვფიქრობ, იუდა იყო ყველაზე ახლოს ქრისტესთან, იმიტომ რომ ყველაზე კარგად გაიგო ქრისტესი, როცა მან უთხრა რომ წადი და შეასრულა შენი საქმე. შენი დავალება გააკეთე. ეს იყო დავალება, პირდაპირ დავალა. ანუ როგორ უნდა გავამტყუნოთ ჩვენ იუდა, როცა ქრისტე ამ სიტყვებს ეუბნება იუდას? მე ვერ ხვდები რა. მე ვერ ვამტყუნებ იუდას, იმიტომ რომ ქრისტემ დაავალა მას ეს. გასაგებია რომ ქრისტე იმასაც იძახის კეისარს ეუბნება. მიეცით კეისრისა? არა, არა, იმას ეუბნება, პილატეს ეუბნება, რომ მე რო ამ ქვეყნისა ვიყო, ხალხი მეამირჩევდაო. ანუ ხვდები? აქაც პირდაპირ გვამხელს ჩვენ. გამხელს ჩვენ რომ თქვენ არ მიდგახართ გვერდში, მარტო იუდა კი არ მიდგას გვერდში, თქვენც არ მიდგახართ გვერდში, არც ერთი არ მიდგახართ გვერდში, იმიტომ რომ არ ამირჩიეთ, თქვენ აირჩიეთ ბარაბა, ხო? ანუ კი ბატონო, ანუ გამოდის რა რომ იუდა რასთან თავი მოიკლა, ამიტომ ჩვენ და ჩვენ რა თავი რომ მოიკლა, ეს არის ხო, დემონიზირება მოვახდინოთ? არა, ეს მისი გადაწყვეტილებაა. მას მოკითხავს ღმერთი თავად, ჩვენი საქმე ეს არ არის. იუდამ თავი მოიკლა თუ არ მოიკლა, ხვდები? თანხმდებით მაგას. არ არის ჩვენი გასარჩევი არის. სამსჯელო თემა არის, მაგრამ არ არის ჩვენი გადასაწყვეტი. ჩვენ ერთ-ერთი რაც გვევალება არის ის, რომ დავინახოთ, რომ ქრისტემ დაავალა მას, მან შეასრულა ქრისტეს სიტყვა და არა
მან ეშმაკი სიტყვა კი არ შეასრულა ადამიანებო. ქრისტე სიტყვა შეასრულა. იმიტომ რომ ქრისტე მუთხრა მას, წადი და შეასრულე შენი საქმე. მაგრამ მერე კიდე არსებობს ერთი რამ. იუდას ეკითხება, როცა უკვე გაყიდის რა. პირზე კოცნით ხვდებიო? შენო. ანუ ნახე ის ვინც გაყიდე იმას პირზე კოცნით ხვდებიო? აი ამაში უკვე გაამტყუნა. ხვდები? მართალია შეასრულა თავისი საქმე, მაგრამ იმაში გაამტყუნა, რომ პირზე კოცნით არ უნდა შეხვდე, ვისაც ყიდი იმას. მიდი და პირდაპირ უთხარი, რომ ეს არის. ანუ ხვდები? ანუ იმან იუდას სისუსტე იქ არის, რომ იმან ის ვერ გაიგო, რომ ქრისტე მის იცოდა, ისედაც იცოდა, რომ იუდას გასაყიდი იყო ის და იუდას შესასრულებელი იყო, მაგრამ კიდე ვერ ხსნი. ძნელია სახსნელია. ანუ ნახე, ქრისტემ ხო იცოდა, რომ იუდა იმიტომ კოცნიდა, რომ მათ უნდა გაეგოთ, რომელი იყო მათ შორის ქრისტე. და იუდა ვითომ ამითი თავს იმართლებდა, რომ თავს დაიძრენ და ვითომ, რომ აი მე რომ გაკოცე პირზე, მე სულაც არ ვარ შუაში, არ ვარ. რაღაც ბავშვური რაღაცაა რა, ანუ გამცემი, რომ არ უნდა რომ გამოტყდეს, რომ გამცემია. როგორ როდესაც საიდუმლო სერობის საღამოს დავუბრუნდეთ, როდესაც ევქარისტიული ხდება მოკლედ ქრისტესთან თანაზიარება, რატომ ზიარება ხო ჩვენში, ანუ ჩვენ რელიგიაში როგორ არის? როდესაც ეს ზიარები მანამდე რას ნიშნავს ზიარება, ხო? განიწმინდოს, ანუ ქრისტეს სისხლის და ხორცის მიღების, ასე ვთქვათ, ღირსი უნდა იყოს შენ ჭეშმარიტად, ხო? ამიტომ ქრისტესთვის არ არის სათნო, როდესაც ჩვენ ვეზიარებით, მაშინ როდესაც აი ჩვენს მოყვას ვემდურით, ან ვართ უარყოფით დამოკიდებულებაში, გამჟით, მხილება არა სხვა რამე, ან ცოდვიან საქმიანობაში ვართ და არ არის ჩვენი გული ისე ჭეშმარიტად გამზადებული ქრისტესთვის. რა აზრი აქვს ასე ზიარებას, ხო? და საინტერესოა, როდესაც იესომ ჩაუდო, ჩააწოდო ღვინოში თავისი სისხლი და ხორცით, აზიარა იუდა და სწორედ მაშინ გაუშვა. პირადად მე მიფიქრია, ეს რას ნიშნავს, რომ შეიძლება ზიარება წევლადაც გექცეს ადამიანს. თუ შენ ასე ვთქვათ, განწმენდილი და გულ, აი სხვერპლად არ მიგავს გული ქრისტესთან, შენი განწმენდილი, შენი სიტყვით, საქმით, შენი ცოდვიანი დაცემული ბუნება თუ გამზადებული არ გაქვს ქრისტესთვის, რომ ჭეშმარიტად მოინანიე და რომ ჭეშმარიტად უნდა ეზიარო ეხა ქრისტეს და სისხლსა და ხორცს. ჩვენ ხო არ მოგწონს ისეთი ქრისტიანობა, ხო ემსგავსება ფარისეულობას, რომ ყოველ კვირას მე როცა მინდა ჩავიდე ცოდვას, მივალ კიდე აღსარებას ვიტყვი და კიდე ვეზიარე. მაგრამ სოფო, აი კიდე ამაშიც მეეჭება, რომ ეგრეა, იმიტომ რომ ნახე, თუ კი ესეა, რომ შენ შეიძლება წევლად გექცეს, ეს ხო ეცოდინებოდა ქრისტეს და რას ვფიქრობ, აზიარებდა მას? მე კითხვით იმიტომ მოგმართავ, რომ აი ძალიან საინტერესოა, რატომ აზიარებ იუდა. უდას გეტყვი, ჩემი ჩემი აზრი რაც გამოვიტანე მანდედან არის ის, რომ შეიძლება მე ვიცოდე, რომ ადამიანი მიღალატებს, მაგრამ იმას მაინც ვაზიარებ. მაგრამ ჩემ სისხლსა და ხორცს მაინც მივცემ, ხდები? მე მქონდა ეს ცხოვრებაში ეს გამოცდილება. და გეტყვი, მოკლედ ვიტყვი და დაახლოებით ამას გავს რა. როდესაც მე ადამიანში ვხედავდი, რომ ის არის ჩემს მიმართ მტრულად განწყობილი, ნახე, და უფრო მე მეგობრება. ხვდები? აი ნახე, რაში დაქალობებში არის ეს ძირითადად. მე მეგობრება უფრო ჩვენ სურქს უკან ძალიან ცივი რაღაცეები აქვს რა ჩაფიქრებული და ამას ნათლად ვხედავ. და ეს აღმოჩნდა, რომ მართლა ეგრე იყო მე. მე იმ ადამიანს მიუხედავად იმისა, რომ ვხედავდი, ამას ცრუ ფიქრები აქვს და ცრუ, აი პირზე კოცნით მემთხვევა, ხო, რო დავაკავშიროთ ესენი ერთმანეთს, მაინც ვემეგობრებოდი და მაინც მთელი გულით და სულით ვეხმარებოდი რაში ჩემეზო დახმარება.
მიუხედავად იმისა, რომ საბოლოო ჯამში ისეთი რაღაც გამიკეთა ამ ადამიანმა, სასიკვდილო ჯადო გამიკეთა, რომელიც თვითონ უკან დაუბრუნდა და კინაღამ მოკვდა ისიც, მაგრამ ისევ რაღაც წყალობით გადარჩა, იმიტომ რომ მართლა რაღაცა წყალობით გადარჩა რა. ხო და არა, როგორ გააკეთა? თუ არ აღიარა, მაგრამ ნახე სად ჩაიჭრა. მე როცა ვუთხარი მას, რომ მე ვთქვი ამდენი ხანი რო აღარ გეკონტაქტებოდი, მე გავწყვიტე ურთიერთობა მასთან. ფიქრობდი მეთქი, რომ შენ ქონდა ჩემზე ჯადო გაკეთებული თქო, იმიტომ რომ მე დავინახე მეთქი შენ სახლში ეს ჯადო თქო რა, ვუდუ თოჯინები რო აქვს, რო აქვთ. არ გეკონტაქტებოდი ამიტომ თქო. იცი რა გააკეთა? არაო, საიდან მოიტანე ეგ ამბავიო კაცო, რა სისულელეა ორებს ამბობოდა. მეთქი მე დანახული მყავს, მეთქი ეს რაც ქონდა, მეთქი ეს ჯადო თქო რა. სადო და რო ვუთხარი ადგილი? აი იმ დღის მერე აღარ მოუწერია, საერთოდ გაქრა, საერთოდ გაქრა და საერთოდ აღარ მოუწერია. მიუხედავად იმისა, რომ არ გუჩხუბია არაფერი. ანუ ეს იყო ჩემთვის მტკიცებულება იმის, რომ თუ არ გქონდა ჯადო გაკეთებული, ხო? განა რა მოხდა, იცი? გადაბარგების დროს მოხდა ისეთი რაღაც, რომ ვეხმარებოდი ამ ადამიანს, ხოვა და ვეხმარებოდი. და დავინახე ეს რაღაც აიხა და ხუც ხდები, თვითონვე თავისი ხელი დახადა და ეს თოჟინა რომ დავინახე, ისე გამომხედა და ისე დაახურა თავზე, რომ შეშინებულმა ხდები და არ შევიმჩნიე მე მაშინ, რა ვიცი და მის სახლში, თუ შენ სახლში. მის სახლში ხდები და სახლში გააკეთა შენზე? რაღაცა ვერ გაქვს. მის სახლში თუ ჩოთოჯინები ხუა და თავის სახლში გაკეთები, ანუ თავის შენ სახლში არ იყო ეს? არა, ჩემ სახლში არა, ჩემ სახლში ვერ გააკეთებდა მაგას, მაგრამ მისივე სახლში ამ თოჯინებს შეუძლიათ გაუკეთონ, მაგალითად შეუთქონ რაღაც. იყო იქ ისეთი ცვლილებები იყო, რომ აი ძალიან სასწაული ცვლილებები იყო, მაგალითად ის ენერგია რაც ჩემიდან მან წაიღო, ისეთი დიდი ძალის იყო, რომ ვერ უძლებდა და გოგო რა შეპოტა, იცი? დილიდან რომ გამოვიდოდა, თელს ქალაქს კრუკს არტყავდა. სწორედ მაშინ მოხდა ის, რომ ჩვენი ენერგეტიკები შეიცვალა, ესე შემოტრიალდა, როგორც მე მაგალითად რაც სიმპტომები არის ჯადოსი, თმების ცვენა დამეწყო, კანის გაშრობა დამეწყო, რაღაცა დეპრესიები დამეწყო, უცბად, ან რაღაც უცბად რომ მოხდება ეს ყველაფერი და როგორ ხდები რატო და იმასთან პირიქით, იმ ხელა ძალა მიეცა, ისეთი ენერგიაზე იყო, აღარი ადამიანი წერს ვერც ერთი თოჯინა ვერაფერს ვერ გიზამს, თუ მართლა ღმერთის გასაგებია, მაგრამ მოდი ასე გავსვამ შეკითხვას. რატო მიკითხება მეტეხის ტაძარში კვეთებული სლოცვები? თუ ეს სიცრუეა, თუ არ არსებობს ჯადო და თუ მას ზემოქმედება არ შეუძლია ჩვენზე? შეუძლია თუ არსებობს ღმერთი, სადაც არსებობს ღმერთი, იქაც არსებობს მეორე ძალა საპირისპირო. რა თქმა უნდა არსებობს, მასებით ვამბობდი მეც, მაგრამ დავრწმუნდი რომ არსებობს, არ დავკონკრეტდები, ვიცი რომ არსებობს და ზემოქმედებენ ამით და დიდი ძალის ხმება საჭირო, რომ მე დაცემული მდგომარეობიდან ადგე, ანუ განიკურნო ამისგან, ესე მარტივად არ ხდება. რა თქმა უნდა ზიარებით, რა თქმა უნდა ბევრი ლოცვით, ფსალმუნების კითხვით და ასე შემდეგ და მურავინ უარყოფს, რომ ეს ძალაც არსებობს. არსებობს, კი. აი, ეხლა ვიტყვი, სოფიური ადამიანი მიმართავს შავ მაგიას, გინდ თეთრი მაგიას დღეს საშინელება დღეს. ხო. ჩვეულებრივ გასაკეთებელ მიმოქმედ აკეთებენ. მე ძალიან გაურბი, ძალიან მეშინია. მეშინია რაღაცა ღმერთი ყავს, არც არაფერს უნდა გეშინოდეს ესეთ, მაგრამ ღმერთს მადლობა, რომ აი იმ ნივთებს თუ იმ რაღაცას პოულობთ, ან ვერ პოულობთ შესაძლოა, მაგრამ რაღაცნაირად გრძნობთ ღმერთმა გვაშოროს, მაგრამ ადამიანი ყოველთვის გრძნობს, რომ მის თავს რაღაც ხდება უჩვეულო, ექიმებში დადის, არაფერი ჭირს, იქეთ აქეთ ყველაფერში ხელმოცარული ხდება და უკვე ეჭვი უნდა მიიტანო რაღაცა. კი და ამით უარყოფას აზრი არ აქვს. არა, აზრი. მე გგონიათ, რომ რაღაცა ძალიან კაი ტიპობას აკეთებენ და კარგ რაღაცას ამბობენ, რომ აი არ არსებობს და ამ დროს ასეთი ადამიანები
ვინც ამას უარყოფენ, შინაგანად ყველას წამს და სჯერა და შესაძლოა ჩვენ გაგვასწრონ კვეთებულის ლოცვაზე და ლახვრით ლოცვა ქვიათ რაღაც დადგნენ პირველი იქ რიგში მეტე ხის ტაძარში, ხო? აი გურიკა, მართალი შენთანაც უნდა შემოვიტანო, რომ მართალი ხარ, რასაც ამბობ, იმიტომ რომ თუ კი ადამიანი განიწმინდება და გამჭვირვალე გახდება, მასში როგორც შევა ისე გავა ეს ბოროტება, ანუ ეს ყველანაირი ძალა, მაგრამ სამწუხაროდ კართაგენელის მიმართ ლოცვა რო არის. ვინ იყო ის ჯადოქარი იყო, ხო? ჯადო და მე ერთ-ერთ შეყვარებულს ხო ივლიტა თუ რა ქვია მაგას, ხო, ანუ ლოცვების წიგნშია ყველა შეგიძლიათ ნახოთ, ჯადოქრობის საწინააღმდეგო ლოცვებია. მან გადაწყვიტა რომ გაეკეთებინა ჯადო ერთ-ერთი ქალიშვილისთვის, ერთი ქალიშვილისთვის, რომელიც ანუ მიაკითხეს რომ მოდი მოვაჯადოვოთ და არ გაჭრა მოკლედ, იმიტომ რომ ასე არის გადმოცემით, რომ ეზიარებოდა და ჰქონდა ქრისტეს ფარი, ასე ვთქვათ, და მასე არ იმოქმედა. ამან კვიპრიანემ გამოიტანა თავისი ჯადოქრობის წიგნები, ასე ვთქვათ, მაგიური წიგნები და დაწვა სახალხოდ და შეულიგო ქრისტეს და ამიტომ ლოცულობთ ჩვენ მერე აი მის სახელზე. იცი რა არის, მაგას ვამბობ, თორე მე მაგან დამიცვა, თორე იცი როგორი ჯადო ქონდა ჩემზე გაკეთებული, სასიკვდილო, რაც მას მიუტრიალდა ისევ და რაც მოხდა, გეტყვით, აი აგიხსნით რა მოხდა, ნახე? კბილიდან 4-ვე კბილი რო ამოიღო ამ გოგომ, წაუვიდა დაჩირქება და ვერ ხედავდნენ რომ დაჩირქება წაუვიდა, მთლიან თავში ქონდა დაჩირქება. და ორი თვის მერე გაიგეს, ნუ ეს გოგო აკითხავდა რომ ნახე ისო რა ქვია, ჩირქის სუნი მომდისო და ვერიგებდნენ რა, გადაუღეს, 10-ჯერ გადაუღეს, არ ჩანდა ეს დაჩირქება და საბოლოო ჯამში მერე გამოჩნდა რომ მთლიან თავში აქვს თურმე დაჩირქება წასული და გაიკეთა ოპერაცია. ოპერაცია რო გაიკეთა, კიდე უარესი მოუვიდა და უფრო უკან წაუვიდა. ხდები ესე გამოებერა ყვა და ექიმი იცი რას უკეთებდა? იქ სადაც რომელ სამოწყობი გერმანიაში ხდება ეს ამბავი, მეგობრებო, არ გეგონეს რომ საქართველოში ხდება. ექიმი და ეს გოგო არის რუსი. ექიმი რომელიც ამას ყველაფერს ხედავდა რომ უკვე აფცესი აქვს წასული, დაწითლებული ყვა, ყვაყურა აქვს ჩამოსიებული, ეუბნებოდა რომ ეგ გაგივლისო, კაცო, ელოდებოდა ამის სიკვდილს. და ერთხელაც დაბადების დღე ქონდა დაემთხვა ამ გოგოს და გადაურეკე და მოვიკითხე და ესეთი რაღაც ჭირსო რა, პირს აღარ ვამოძრავებო, ვერ ვაღებო, ვერ ჭამ ვერაფერსა და მე თქვი მივაკითხე და დავინახე რომ აქვს ესე იგი ამ გოგოს აქვს ამხელა ყბა. მე თქვი ეს შენ თუ არ გაიკეთებ ახლა სხვაგან თუ არ წახვალ, შენ ესე მოკვდები, მე ვეუბნები რა და თან საქმე იმაში იყო რომ ექიმი იქ არისო, მე არ მქონდა ექიმთან დალაპარაკების უფლება. ამ გოგოს ნათესავები არ ყავდა გარდა მისი ყოფილი ქმრისა, ყოფილი ქმარს გაშორებული იყო და სხვა ქალაქში ცხოვრობდა, მოკლედ ეს გოგო სასიკვდილო იმაზე იყო რა, სარეცელზე დადებული. და საბოლოო ჯამში მე ამ გოგოს დავაძალე, რომ როგორღაც წამოიყვანა მისი ქმარი, ჩამოვიდა მისი ყოფილი ქმარი, ძალით გამოსტაცა ამ საავადმყოფოს და გადაიყვანეს სხვა საავადმყოფოში და როგორც კი მიიყვანეს, ეგრევე ჩართეს ოპერაცია, იმ წუთშივე ოპერაცია ჩართეს და ბოლოს 10 ნაკერი რო დაადეს, 10 ჭრილი რო დაადეს და გამოურეცხეს ეს ჩირქები ყველგან, უთხრეს ესეთი რამ, რომ 5 საათით რომ დაგეგვიანებინა, ჩვენ ვეღარ გადაგარჩენდით. ხდები? ანუ ეს იყო მისი სასიკვდილო განაჩენი და იცი რა აღიარა ამ გოგონ ბოლოს? რომ მადლობელი ვარო, რომ ცოცხალი ვარო და არავის არ ვუჩივლებო. პრინციპში შეეძლო რომ ორი თვე იწვა საავადმყოფოში მე და ორი თვე იმ ხელა თანხებთან არის ეს კავშირში, რომ არც ერთი დაზღვევა არ იხდიდა და მოკლედ ამაზე მთელი ამბები იყო და საბოლოოდ ამ გოგომ აღიარა ის რომ მადლობელი ვარო, რა რომ ცოცხალი ვარ და მიხვდა თავის დანაშაულს, მაგრამ ჩემთან აქვს ესეთი სიტყვები ნათქვამი მას, რომ თავიდანო მე შენთან რო გაგიცანიო, შენი გამოყენება მინდოდაო, ხდები? ეს თან ეს გაცნობიერებულია ასტროლოგიაში, ჯადოქრობებში და მეებში, ეს გოგო თან ვიცი რა, თან მასწავლის ესეთ რაღაცებს და თან მეუბნები არ მჭირდება მე ესეთი რაღაცები, მე ისედაც ხედავ ადამიანებს როგორები არიან და მოკლედ ერთი სიტყვით ეს გოგო გადარჩა, აი იმ
გადოს, რაც თვითონ სხვაზე გააკეთა. განა გაცნობიერებულად, ეხლა არ ამგონია, რომ მას ჩემი სიკვდილი ნდომებოდა, მაგრამ იმხელა ჯადო ქონდა გაკეთებული, რომ ესე დაუბრუნდა უკან. ხვდები? აი, ჯადო ყოველთვის უკან ბრუნდება. ის ენერგიის წევლა, ის უარყოფითი, აი, ყველაფერი ბრუნდება, რადგან ფიზიკისა, ქიმიაში თუ ფიზიკაში თუ ელემენტარულად ვერ ყვევით, ვიცით, რომ სამყაროში არაფერი არ განიცდის ქრობას, ანუ ტრიალებს ეს და ეს აი ამ ბიოელში ვართ მოქცეული და ეს არ არის ზღაპარი ხა გინდა ნუ მე შესწავლილი მაქვს ყველას ყველაფერი ეგ რაც მაგ საკითხებს ეხება რომ როგორ მოქმედებს ეგ ჯადოები და ჩემი თავის დასაცავად გაკეთებული მაგ ძალიან ესეთი სიგილა მაგ გაკეთებული და გარდა ჩემი თავის დასაცავად სიგილა კი არა გურიკამ რაც თქვა მაშინ სულ არ ვიცნობდი მაგ სიგილებს და რაღაცებს გურიკამ რაც თქვა ეს არის ქრისტეს ცნობიერებაში მაშინ სულ არ ვეზიარებოდი რომ იცოდეთ რა არ ვიყავი მაზიარებელი მაგრამ მე ქრისტეში ვიყავი გაცნობიერებული და ქრისტეს გულმხურვალე მორწმუნე ვიყავი და აი სწორედ მაგან დამიცვა მე სწორედ მაგან დამიცვა როდესაც ვამბობთ უფალო იესო ქრისტე ძეო ღმრთისაო შემიწყალე მე ცოდვილი ეს არის უძლიერესი ლოცვა ყველგან უნდა წაიყოლო სადაც მიდიხარ ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი ლოცვაა და დიდება უფალს მართლა და გვაპატი დიდება იესო მოგვიწევოს ის ცოდვები რაც გვაქვს თითოეულ ჩვენგანს ამის გარეშე ვერ გავივლით ამ წუთის სოფელს თუ არ არსებობს არ არის მართალი კაცი რომელ არ სწოდოს კი ბატონო მომდილად ასე ასე ნამდვილად შეიძლება წავეკითხო იუდას კი როგორ არა ველოდები დიდი უი სიხარულით პირველ პირში წერ რა თქმა უნდა წაიღეთ ვერცხლი მომაშორე თვალთაგან ახლა შემჯავრდა ჩემი უმადური მოდგმა და ჯიში ვერ ვუძლებ ტკივილს რაც იმ ღამის სინანულს ახლავს ვწყევლი იმ წუთებს რომ ამ ქვეყნად დაცემით ვიშვი მე ვგმობ ჩემს ბაგეს რადგან უფალ შეკადრა კოცნა იმავე ბაგე მიცრუა და გახიდა მხსნელი რატომ არ გასკდა დედამიწა მაშინაც როცა 30 ვერცხლით რომ ავივსე მე მრუშე ხელი შენდობას ვერა ვერ შეგკადრებ უფალო რადგან ვერც წმინდა ტრაპეზს შევეკეცი კრძალვით და კდემით არავარ ღირსი წმინდა მიწას ფეხებს რომ ვადგამ დაუპატარავდი ერთ ღამეში დაუბერდი უკოდები ვიცი რომ მერე მატიანეც შემრაცხავს მტრად და შთამომავლობა გაიხსენებს იუდას კრულვით თურმე რამხელა ბოროტების ჩადენა მწადდა სისასტიკეა კერდში მიცემს უგვანო გული წაიღეთ ვერცხლი მომაშორეთ თვალთაგან ამწამს ასე რომ გახქრა წმინდა სული ფარფატა მტრედი ჩემი სიცოცხლე სურს მივანდო თოკსა და ბაწარს სადმე ხეზე სურს ჩამოვკიდო ჩემივე ბედი წაიღეთ ვერცხლი წაიღეთ ვერცხლი წაიღეთ ვერცხლი მადლობა საბ პერსონალური გაცხებია ხო ალბათ სანამ დაკიდებდა თავს თოკზე და ბაწარზე მანამ ალბათ ასეთი ფიქრები ექნებოდა მე ასე მგონი მე სხვანაირად ვერ წარმომიდგენია. სხვანაირად რომ არ სინანულში რო არ ჩავარდნილიყო, გაიხარებდა იმ 30 ვერცხლით, წავიდოდა იყიდიდა მთელს მიწას, დიდი ფული იყო მაშინ ეს 30 ვერცხლი და იცხოვრებდა არხეილებ. ისიც მინდა წავიკითხო, ეს ოსტატი და მარგარეტა მეთქი ვახსენე ძალიან მიყვარს ბულგაკოვის და იმას კიდე რაღაც საოცრად აქვს ავტორს დანახული ეს ვოლანდიც ეს პერსონაჟები ყველას აქვს ალბათ საკითხული და იქაც ვახსენებ იუდას ანუ პიროვნება რომელიც რჩება საგიჟეში რომელმაც ყველაფერი ნახა სატანის ასე ვთქვათ ლუკმაც გახდა ყველაფერი იხილა ყველაფერი გამოიარა იქ ოსტატი გაიცნო იქ მარგარიტას ამბორიც
ამბორით იმშვიდებს თავს იქ იუდასაც ახსენებს, ანუ ათავისუფლებს როგორც პილატეს, ისე იუდას ხიდან ჩამოხსნის რა ესეთი. და მინდა ესე წავიკითხა. თვარის პორტრეტზე შეგნიშნეც უხელოს. მკრთალი ხაზებით ავლებდი შენს ლანს. ჩემს საიდუმლოს ვერავის ვუმხელ, მხოლოდ შენ გესმის და მხოლოდ ვოლანს. ჩემი სიგიჟის მიზეზებს ხედავ. ამ სკეპტიკოსი პოეტის თავით მოკვეთილი ვარ ცხოვრების ხიდან და ამ კედლებმაც გამხადეს ავად. ავად ვარ. ავად. მე ახლე მოდი გრძნობ მარგარიტას ამბორის ძალას. ის, რასაც მაშინ აქ მიამბობდი, მიამბე. ისევ ნუ დამიმალავ. საფიქრავ ისევ. ვისევ და ვისევ. პილატეს ირგვლივ წრიალებ, ვბორგავ და იეშუას უცოდველ სისხლზე. რწმენის თესლს ჩავყრი და მერე მოვრგავ. ძლიერ ცივია საკანი ჩემი. ძილი გამტყდარი პილატეს მსგავსა და მთვარის სხივს გაჰყვა სხვადან არჩენი, რაც რამ გამაჩნდა დევს გულზე ხავსად და მეშინია სიჩუმის ახლა. შავი კატის ხმას გავურბი, ვუფრთხი რომ ჩემს ბედს, ზეთის სურნელი ახლავს დაბრბოს, ურწმუნო განბანველ ფურთხით ვიწმინდა მთვალებს ჰანოცრის დარად და პონტოელი პილატეს ბედზე გაუშვებ ალბათ, პილატეს ალბათ და არ დატოვებ იუდას ხეზე, თვარის სხივებზე შეგნიშნეც უხელ. დარდი არ გქონდა ცისა და მიწის, რადგან გაიგე და უკვე იცი ხელნაწერები არასდროს იწვის. მადლობა სოფო. მაგამოცდილა და ბავშვებს შემომეცით. აი, ჩავთავი ხოლმე, მოვა, კარგი. დედიკო მოუდა ბავშვებს. ხო. სოფ, ეს ლექსები 2012 წელს გამოვეციო, ხო, შენ თქვი წიგნი? ნახე, როგორ არის 2012 წელს გამოუშვი, ის ლექსები სულ სხვა გულუბურ ყვილობით გამოირჩევა. ძალიან ისეთი მიმოზიტური, ლირიული ლექსები მაქვს. 2019 წელს გამოუშვი მეორე კრებული გოლგოთის ხამე ქვია. და მესამე წიგნზე ვმუშაობ ახლა, იქნებ დაბრუნდეს კაცი. ასეთი სათაური გიორგი კეკელიძე გახლავთ რედაქტორი და ვამუშავებ მაგ წიგნს, მესამე წიგნის ლექსებია. ახლა რაც წავიკითხე, ეს ლექსები ჟურნალ-გაზეთებში თუ დაუბეჭდე, ჯერ წიგნში არ არის. ანუ ესე იგი, ეს მონოლოგი არის წიგნში, კი. იქნებ დაბრუნდეს კაცი, ეს რა თემას ეხება თუ? იქნებ დაბრუნდეს კაცი, ბევრ რამის მოიაზრებს თავის თავში, ცოტა დამაინტრიგებელი სათაურია. ეს არის იქ ქრისტეს დაბრუნებასაც ეხება და ასევე არის სოფლის თემები გააქტიურებული, რომ ჩვენ დავტოვეთ სოფელი, ყველამ შევაფარეთ თავი ქალაქს რატომღაც და რომ იმ ჩემი პოეზიით ვაკეთებ იმდენს, რომ ვცდილობ ადამიანები წავიყვანოს სოფლად. ანუ მიტოვებული სოფლის სევდა იქნება იქ. იქნება ბევრი ლექსი ესეთი. ოდა სახლებზეც, მიტოვებულ ოდა სახლებზეც, რომლებიც ელოდებიან წარბაზიტული და ესეთი მომცქირალი თვალები არიან. ელოდებიან თავის პატრონს, რომელიც უნდა დაბრუნდეს ქალაქიდან და აი იმ ლექსს ვერ მოვისვენებ, რაღაცა მეუბნება რომ წაიკითხეო, სკოლის ასაკში დაწერილი ლექსი, ჩვენ ვისაუბრეთ უკვე ამაზე, გოლგოთის ღამე. მაგდალინელზე, ხო? არა, მაგდალინელზე არ მაქვს, აქ სოფელში მაქვს უჯრაში ჩაკეტილი ლექსების სერია, მაგრამ იქ სხვა დროს წავიკითხავ. მე წავიკითხავ ლექსს, რომელსაც არაა ერთი მსახიობი კითხულობს YouTube-ზე, ძალიან პოპულარულია, ასე რომ ვთქვათ. არ ვიცი რამდენად ისეთია ხა
ხელოვნების ნიმუში, მაგრამ გულწრფელი ბავშვის ნაწერია. ვიდრე განთიადი ღრუბლებში ჭვიოდა და სანამ ზეთის ხილს დაეტყო ცისკარი, ნალურსმნი ხელების ტკიოდა. პილატე მიხილა ზმანება, სიზმარი, გამეფებულიყო დუმილი, სევდა. სისხლი ემჩნეოდა მიწას განწმენდილს, ბრბოკი უგუნური ღრმა ძილში თვლემდა. იუდა დასტიროდა მის სულს წარწმენდილს, მახსოვს ის ღამე, ის ღამე ციცარიელე სიცივე სულთა იქ ქვაფენილზე მჯდომარე პეტრე მამლის ყივილზე ასე რომ წუხდა. ღამე გაბნეულიყო ქარში თერთმეტი ყოველი სიტყვა, ყოველი ჩქამი იმ ღამით იყო უკვე ზედმეტი. დათრგუნულიყო პროკურატორი დაბანილ ხელებს სისხლით იშრობდა. დილით რომ იყო ის ორატორი ღამეულ სინდის ვეღარ ითმობდა. ვინანე, ვინანე, რადგან აღმოჩნდი ბრბოში და ჩემშიც ყველას ღალატი ვიცან. მეც წილიმედო ცილსა თუ ჭორში, რომ ამ ბრბოს წესს და კანონებს ვიცავ. იყო აღრევა, გრძნობათა ღელვა, ზღვა სინანულის ჩამოწვა, ბინდი შეიძრა მიწა, გამოკრთა ელვა, მხოლოდ, მხოლოდ გოლგოთა მოსჩანდა. შვიდი, ვიდრე განთიადი ღრუბლებში შჭვიოდა და სანამ ზეთის ხილს დაეტყო ცისკარი, იესოს ნალურსმნი ხელების ტკიოდა. შემინდე უფალო, რაც იმ დღეს გითხარი. ძალიან მაგარი ხარ. ეს ბავშვის დაწერილი ნამდვილად არ არის, მაგრამ ბავშვის დაწერილი აშკარად ხო? ფაქტი ჯუტია ხო? არა, ყოჩა ხარ, ძალიან ესე ადრეულ ასაკში დაგიწყია შენ ამ თემებზე ფიქრი, როგორც ხო, მაგრამ ვიცი როგორ იყო, დედა ჩემს ვამბობ ხოლმე სხვადასხვა ეთერში, სადაცა ხოლმე ტელევიზიაში. სასტიკად ვგრძალავდი დედა ჩემს აი ამ ყველაფრის გამოტანას გარეთ, საფზეოზე ასე ვთქვა. ბოლოს მაინც ჟურნალ ცისკარში მივიტანე 2012 წელს და მივიტანე 2012 წელს და ჟურნალ ცისკარში მქონდა დებიუტი და ამის შემდეგ უკვე წავედი და წავედი. ხო, აი იცი რა არის, ზოგ მესმის შენი რაღაც შემთხვევაში ეს ისეთი პირადული რაღაცებია, რასაც ხა შენ კითხულობ. მეც მქონდა უღოდ ესეთი სახარისეული თემები არა, მაგრამ პირადი რაღაცები მქონდა, მაქვს ლექსის სახით, მინდოდა მეც წიგნს გავაცემა. მზად მაქვს უკვე, მაგრამ იმდენად მძიმე არის, რომ მეშინია თვითონ ამ წიგნის გამოცემა ხალხი არ დააზიანოს ამ წიგნს, მაგრამ ძალიან არა, ბეტონია. ისეთი ის არის, რომ აი არ ვიცი, გამოგიგზავნი მე შენ დიგიტალურ ვერსიას და ნახავ. შენ არ ვიცი იცი თუ არა, მაგრამ მე მაქვს, მე და ჩემ მეუღლეს ბათუმში გამომცემლობა ოდა, ასეთი გამომცემლობა გვაქვს. აა მართლა? არის მე მაქვს საკუთარი გამომცემლობა, საკუთარი, ახლა ცოტა ისე გამომდის, საკუთარი ყველასია. ჩემია, მაგრამ ყველასე გამომცემლობა ოდა, ოდა დავარქვით. ქონდა სტამბა, მხოლოდ სტამბა ქონდა, სარეკლამო რაღაც მცირე ბიზნესი აქვს, სარეკლამო ჩემ მეუღლეს და გადავწყვიტეთ უფრო სწორად სხვა ქალაქში რომ გადმოვედი საცხოვრებლად, რაღაც ცოტა მოვიწყინესავით, ადაპტაციის პერიოდი მქონდა და მან გამიკეთეს გამომცემლობა და ჩვენთან გამოდის წიგნები კი. ეხა შოთა ჩავლაძის კრებული გამოვა ძალიან მალე, ანტისაბჭოთა პოეტია, ძალიან საინტერესო, მას აქვს კრებულები, მაგრამ ვფიქრობ, რომ ჩვენი იქნება ძალიან მაგარი ესეთი კრებული და ნორმალური კარგი ავტორები ყავს დაბეჭდილი. 2022 წლის შემდეგ ფუნქციონირებს ოფიციალურად. 2022 ხო, სწორად მომწიფე. რა თქმა უნდა, რაღაც მისხარი ახლა, ხო და მეც გამოვამზამი ჩემს წიგს. ისე ენოქის წიგნის გამოცემაზეც ვფიქრობ, მაგრამ ამას ჯერ ისა გაუკეთეს
კორექცია და რედაქცია და ეხლა ერთ-ერთმა გამომეხმაურა სხვათა შორის მოინდომა რომ გაეკეთებინა ამის კორექტირება ყველაფრის რა და ამაზე ვმუშაობ. იმასაც გამოგიგზავნ, იმიტომ რომ მე ენოქის წიგნი ვთარგმნე არა გამოსაშვებად, არამედ უბრალოდ მინდოდა რომ და ჩავწერო დედიკო. მინდოდა რომ ხალხს დაესიტყა, მაგრამ მოთხოვნა არის ამ წიგნზე, ხები? დიდი მადლობა კომპლიმენტებისთვის, ჩემო ძვირფასებო. მადლობა თუ აი სწორად მაგას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, სწორად გაიგეთ ჩვენი საუბარი და თუ რაღაცა თავიცი როგორ გითხრათ, თუ გესია მომნათ ჩვენი საუბარი, რა თქმა უნდა მიხარია და ფუჭად თუ არ ჩაიარა ყველაფერმა. ძალიან დიდი მადლობა კომპლიმენტებისთვის ყველას. ბავშვებმა გამიჯაზეს. ბავშვების იმაში ვარ ახლა მომსახურებაში. დაპატიმრებული ვყავს ჩემს მეუღლეს იქეთ ოთახში, დაპატიმრებული გამოვარდება, რაღაცას დაიყვირებს ძავა. ხო. აი ახლა ჩაურთა. ამაც და მე ვფიქრობ თამარ ჩვენი არის გამოგვივიდა სასიამოვნო დიალოგი. აი ახლა ბოდიში რა ბავშვები დაიწყებდნენ ყვირილს. ძალიან გამეხარდა რომ ეს ბოლო ინფორმაცია რაც მომაწოდე, დღევანდელი საუბარი ძალიან მომეწონა მეც, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია აზრების გაცვლა. ჩვენ ურთიერთობაში, სხვა ადამიანების ურთიერთობაშიც ესე ჩვენი მოსმენა, ვინ ვართ, ხომ უნდა გაიგონ, რა ვიცი, ეხლა ზოგ ადამიანს არანორმალურად მივაჩნივარ მე პირადად, მაგრამ ვიტყვით რაღაცას ვიტყვი. ქრისტეს რა ეპითეტებით ამკობდნენ, გახსოვს? გიშია, სულელია, შეურაცხადია, შეურაცხადია, წვალებელია და სატანის ძალით ამახდენსო სასწაულებსო. მაშინ სატანის წინააღმდეგ წასულაო ქრისტემ უთხრა. კიდე გიმეორებთ ჩემო ძვირფასებო, რომ ხე ნაყოფით იცნობა, თუ რას ემსახურება ჩვენი ქმედება, ჩვენი საუბრები, აი ამას უნდა ძალიან დაკვირვება და თუ კი ჩვენ არაფერს ვაშავებთ და თუ კი ჩვენ არ ვწვალებლობთ და ღმერთს არ უარყოფთ საუბარში, მე მგონი არაფერია ცუდი იმაში პერსონაჟებზე ვისაუბროთ. გინდი იუდა იყოს, გინდი პეტრეზეც მაქვს ლექსები, მამლის ყივილი და თემები ძალიან ბევრი, მაგრამ თავს არ მოვაბეზრებ ეხა მაყურებელს და სხვა ჩართვაში კიდე მერე წავუკითხავ აი ტექსტებს, თუ რა თქმა უნდა დააინტერესებთ მათ. ეხლა რა მახსენდება, იცისო, ესე იგი თუ არ ცდები, იოანე ეკითხება, იოანე ეკითხება ქრისტეს, რომ შენი საყვარელი მოწაფეები რომლები არიანო ქალებიდანო ხდები და ქრისტე უგნება ოთხ სახელს. ეს არის სალომე, მართა, მარიამი და არსინი. არსინი პირველად გავიგე საერთოდ სახელი, მაგრამ არსებობდა ესეთი მოწაფე ქალი არსინი. და მაინტერესებს ამ არსინის გაცნობა და ეხლა ძირითადად მაგდალინელი რა თქმა უნდა თავისთავად ის არ ითვლებოდა მოწაფეთა შორის, როგორც ვახსენე, ის იყო მისი თანამგზავრი და ესე იგი ყოველთვის ვეძებ ხოლმე ამ პერსონაჟებს რა, როგორც განვიხილეთ იუდას პერსონაჟიც არსებობს ჩვენში, ჩვენ შორის და სულ არსებობდა პეტრესი, პავლესი, თომასი და ასე შემდეგ და ასევე არსებობენ მაგდალინელიც, მარიამიც, მართაც, არსინი ჯერ არ ვიცი, ვერ შემიცნია, მაგრამ არსებობს ასევე სალომე. სალომე. სალომე, ოღონდ სალომეს მართა და მარიამი კიდე შემორჩა იმაში სახარებაში, მაგრამ სალომეზე და არსინზე არაფერი არ გამიგი, არ წავიკითხავს არსაიდან რა და ძალიან მაინტერესებს მათი იქნება, რო არ იყოს შანსი არ არის. თუ იყურე ახლავაკვირდები ბიბლიაში, მე რა თქმა უნდა თავიდან ბოლომდე რამდენჯერაც წავიკითხე, თუ თავიდან ბოლომდე წავიკითხე და თითქმის არ მახსენდება მათზე ვრცლად რაიმე მოთხრობილი ამბავი. გესმის? ისე როგორც ქრისტეს ბავშვობის ეპიზოდები არ ჩანს ბიბლიაში და
აბა დავაგვერდები კიდევ და სად შეიძლება მოვიკითხო უფრო მეტი მათზე. საინტერესო. Oh, I done. ქალი პერსონაჟები, ისე როგორც ქალთა სახეები ვეფხისტყაოსანში, ხო? ქალთა სახეები ბიბლიაში სიტყვაზე. ძალიან ძალიან საინტერესო წიგნია და მე არ მინდა ადამიანებმა შეხედონ გუგრილად და ისე ბევრ ადამიანთან მე არ მჯერა ათეისტების. ანუ ათეიზმის საერთოდ იდეის, იმიტომ რომ ათეისტები რომ იყვნენ ათეისტებად და ათეისტები ისინი არ იკამათებდნენ ღმერთს ამდენს, ღმერთზე, ღმერთის შესახებ. ამიტომ იმდენად არის ჩვენში ღმერთი, ყველა ჩვენი უჯრედი, ყოველი ჩვენი ამოსუნთქვა ღმერთია და ყოველი ჩვენი აი ყველაფერი ღვთის ხატი და მსგავსი არის. ხო როგორ შეიძლება უარყო ის ვინც ხარ, მაშინ საკუთარი თავის უარყოფაც გამოგდის და ყველაფრის უარყოფა. და მე რო ამტკიცო ახლა რომ მე თამარს არ ველაპარაკები, არა, არ ველაპარაკე თამარ, მე არ ვიცი თამარი ვინ არის, საერთოდ არ ვიცნობ და არ ვიცი მსგავსი რაღაცა. და ასე რომ არ მჯერა ნიუტონიც, რა ვიცი, აი ფიზიკოსები, მეცნიერები ყველა ყოველთვის მივიდა დასკვნამდე რომ სამყაროს ატრიალებს ერთი კანონზომიერება, რომელსაც ზოგი მაღალი გონით და არქმევს, ზოგი რას და არქმევს, ზოგი რას და რა მნიშვნელობა აქვს, რა ქვია, ეს არის შემოქმედი სამყაროსი, ხო? თეთრი წვერიანი მოხუსი იქნება თუ ცხენზე ამხედრებული პრინცი, თუ რა მნიშვნელობა აქვს ვიზუალურად, როგორ წარმოვიდგენთ. ღმერთის უარყოფა უბრალოდ არ გამოსდის ადამიანს, იმიტომ რომ ძალიან ცინიკურა, როგორც ოსტატ და მარგარიტა შეარეს, როდესაც ადამიანი წევს ჯვარი გწერია და იმ ოთხ ფიცარში უკვე ძალიან სასაცილოდ მოვჩან ვართ. რამხელა ამბიციები ქონდა ერთ დროს და ჰოპ და არა ვართ. წეღან რაღაცას ტრაბახობდი, რაღაცას გვეტრაბახებოდი, ამბიციები ქონდა დიდი ვინმეც გეგონა თავი, ხა? გეგონა მთას გადადგამდი, მაგრამ ბიბლიაში წერია რომ მიმავალი კაცი ვერ წარმართავს თავის ნაბიჯებს. ანუ ჩვენ მიუხედავად იმისა რომ ვართ თავის უფალი ნებით შექმნილი დედამიწაზე, ხო? მიუხედავად ამისა ნახე სად არის კაცი ფჭობდა და ღმერთი იცინა და ჩვენს მაზეთ მის ღერიც დათვლილია. მე არ ვიცი რამდენი ღერით მამოს, მაგრამ იმანიც. ანუ არაფერი არასოდეს არ ხდება ღვთის დაშვების გარეშე. ხშირად ეშლება ნების გარეშე. ნება არა. შესაძლოა ღმერთს ნებავდეს, რომ მე უფრო კარგი გოგო ვიყო, მაგრამ არ ვარ, იმიტომ ჩემი არჩევანია, რომ ცუდი ვიყო. ხვდე, მაგრამ რა უშვა ეს? რომ მე ცუდი ვიყო, მომცა რეალი, აჰა, მე ჩემ შვილს უნდა რომ გაიქცეს. მე ვეუბნები, რომ წამოიკრავ დედა რა. წამოიკრავ ფეხს, არ გაიქცე, მაგრამ ის მე თუ არ მემორჩილება. შესაძლოა მარტია. გაიქცევა, იმის ირბელ შეიძლება ტირილი დაიწყოს, ფეხს რო წამოიკრავს დაეცემა, მუხს გადაიყლიფავს და მერე გამოიქცევა ჩემთან, ანუ დედასთან აუცილებლად. აი ეს გვემართება ჩვენ. საბოლოოდ მაინც ღმერთთან ვივდივართ. ჩასაუბრებ. მე ვიყავი ერთ დროს ათეისტი ვითომ, ოღონდ სინამდვილეში რომ დავუკვირდი, მე ვინ ვიყავი, ეს იყო უბრალოდ მაძიებელი, რომელიც ეძებდა ღმერთს მტკიცებულებაში, ხვდები და მერე როდესაც მივხვდი რომ ღმერთი მტკიცებულებებში სულაც არ უნდა ეძებო, არამედ ღმერთი უნდა დაინახო სხვა თვალით, ხვდები? ანუ მას უნდა ისაუბრო სხვანაირად და ღმერთს ვერ შეგაცნობინებენ შენ თავად თუ არ შეიცანი. რაც არ უნდა ველაპარაკო მე ადამიანს, რომელსაც ჯერ ღმერთი არ შეუცნია, შანსი არ მაქვს რომ გაიგოს მან რამე, მაგრამ არსებობს ერთი რამე. მოპატიე თავისუფალი ნება ფართო ცნებაო და რა ტიპის თავისუფალი, რა ტიპის არისო თავისუფალი ნება საინტერესო იქნება. ეს ძალიან გრძელი თემაა და კიდე სხვა ლაივი იქნება ალბათ საჭირო, რომ კიდე ვისაუბროთ თავისუფალ ნებაზე. ანტიკურ დროს ლიტერატურა ის ოიდიპოსის ესა კიდე კომპლექსიო და სინდრომიო და ასე შემდეგ ათასნაირ ტერმინით იყო, ხო, აი ბედისწერის ცნება. მათ წამდათ ვიყო ბედისწერის ღმერთიც, წამდათ რომ ყველაფერი დაწერილია რაც ხდება, ხო? მე ვფიქრობ ბედისწერა შედეგია და არა მიზესი. ის რომ წინასწარ დაგვიწერეს, მაშინ თუ მე წინასწარ მაქვს დაწერილი ჩემი ცხოვრების სცენარი, რომელიც ვიღაცამ ზემოთ
დაწერა და გადაწყვიტა, მაშინ ჩემს ჩადენილ სწორებზე რა. პასუხი რატომ მომეთხოვა? ესე აა იგი იყო და რატომ უნდა მომთხოვოს ღმერთმა პასუხი, ხო? რატომ მომეთხოვება? აღსარებას რატომ ვაბარე? რა რატომ თუ ასეთი? მე ვფიქრობ, რომ ღმერთმა მიგვიშვა, მაგრამ სადავეები მაინც უჭირავს. გაგვიშვა, მაგრამ სადავეები ისევ ჩვენთვის. ბოლომდე ხელს არ გვიშვებს და რატომ არის რომ იყოს ნება შენი, რომ ლოცულობთ? ღმერთს ვაძლევთ უფლებას, რომ ისი ნება იყოს. იყოს ნება ჩემი არა. თუ სინერგიაში ვართ, თუ ღმერთის ნება ჩემს ნებას ემთხვევა, ეს ხო გადასარევია რა ჩვეულებრივი, მაგრამ ხშირ შემთხვევაში მე როდესაც ვიბნევი და მე როდესაც არ ვიცი რას ვაკეთებ, რაზე მივდივარ და საერთოდ ხშირად ვგები დილემის წინაშე, ხო, ადამიანები ვართ, მეუბნები რომ ღმერთო, მე ვეღარ ვფიქრობ, გადამეფარა ბინდი და იყოს ნება შენ, როგორც შენ გინდა, მოდი ესე ამით ერთგვარად მე პასუხისმგებლობასაც ვიშორებ ალბათ, ხო? ღმერთს გადავაბარებ ჩემს ყველაფერს, მაგრამ შეთაშორეს არის იმდენად გულმოწყალეა, რომ მე მიგრძვნია მართლა ეს ეხ რაღაც პათეტიკაში არ ჩამომართოთ. აა ძვირფასებო, მართლა მიგრძვნია, რომ ის შემოვიდა პირდაპირ ჩემს ცხოვრებაში. ოღონდ როცა ვუთხარი, რომ შემოდი მეთქი, როცა უქლება მივედი და როცა მე თვითონ გავუღე გულისკარი, შემოვიდა და დაიწყო მოქმედება და არის შემთხვევები, როდესაც როგორც ყველა ადამიანი რაღაცა მიმავრცელდება, ჩამოშორდები, დაშორდები და მე ვიწუნებ ხოლმე შედეგებს აუცილებლად და უფრო სუსტდება ჩემი ბიოველი, აურა, უფრო ესეთი მყიფე ხდება, აღარ ვარ ესეთი ძლიერი. ანუ ჩვენ არაფერს წარმოვადგენთ ღმერთის გარეშე და ღმერთთან ერთად ძალიან როგორ გითხოთ, აი შეგვიძლია გაღმორთობა და დიდი ვინმეებიც ვიყოთ ასე ბრჭყალებში, მაგრამ ღმერთის გარეშე დავრწმუნდე, რომ აი ჩვეულებრივი საცოდავი არსება ხარ, რომელიც დაიკრიფავს 100 წელიც რა არის სასაცილოთ დროა, რომ გულზე ხელს დაიკრიფავ და რა. 4 ფიცარში მიგასვენებენ, ჩაკფლავენ და მერე რა. ღმერთმა უწეს სად დაბორიალობს შენი ეგრეთ წოდებული უკუდავი სული, ხო? ეს კიდე სხვა თემაა, ეს სულის უკუდავების თემა, ამაზეც ვისურვებდი თემას. ჩვენი ერთ დღეს ძალიან ხوار მოვაბეზრე თავი შენს მაყურებელს და თვითონ შენს რა მგონია მე ვესაუბრე ერთხელ ერთ ათეისტს რომ ესეც რაღაცას მეუბნებოდა რომ დედა ჩემიო ძალიან მორწმუნეაო ესო ისო და მეო საერთოდ არ მწამსო მეო მგონია მე ვიციო რომ ღმერთი არ არსებობსო რა და მე ესეთი რაღაც ვკითხე მე თქვი შენთვის რა არის მეთქი მნიშვნელოვანი იცოდე ის რომ არსებობს ღმერთი თუ გაინტერესებს მეთქი არსებობს თუ არა ღმერთი რა და სულ ერთია მეთქი რა ღმერთი არსებობს თუ არ არსებობს თქო ის ხომ მაინც მოქმედებს მეთქი რა და აი ამან დააფიქრა ახლა გერმანულ ენაზე ცოტა სხვანაირად რაც ჟღერს ეს ფუნქციონირებს ხდები აი არსებობს თუ არ არსებობს ამის კითებულებას ხო, ამის კიცებულება. ჰუმალ გეჰაილიქტ ვერდე დაინამე. გეჰაილიქტ ვერდე. თვითონ სიტყვა უკვე რო არსებობს, იმას ვერ გამორიცხავ, ის უკვე არსებობს. რაც არ უნდა თავი ურტყა კედელს, რო არ არსებობსო, იძახო, არსებობს. ადამიანო იმიტომ პირველად იყოს სიტყვა და სიტყვაში თუ არსებობს რაიმე, სიტყვა ის უკვე არსებობს. ანუ ღმერთი არსებობს თავისთავად. გარდა ამისა, შენ გინახავს თუ არ გინახავს, მტკიცებულებაში გაქვს თუ არა გაქვს მტკიცებულებაში, შენი მიზანი რა არის, რომ გაიგო როგორც ათეისტს? გაინტერესებს, რომ შეეხო ღმერთს და მერე დაიჯერებ თუ გინდა რომ დაამტკიცო არ არსებობს. ხდები, აი მიზანი უნდა გაიგო, რატომ ხარ ათეისტი, თორე ეგრე რო იძახო რომ მე ათეისტი ვარ, არ არსებობს ღმერთი. ხელ ჩასაჭიდი არაფერი არა აქვს, გაიძახიან რაღაც აფეთქება, ის ისა ხან ისავართ მაიმუნიდან დარვინის თეორიას ვიზერებთ, ხან რაღაცა, ხან ისაც გაცოცხლდა რაღაც და ამფიბია სიტყვაზე ვამბობ რაღაც ისგან რაღაც ძალიან სასაცილოდ მოსჩანს. ამას ხო ჯობია რამდენი დროჟა მე დაობდნენ ადამიანები რა ფორმის იყო დედამიწა და ბიბლიაში უკვე დაიწერა ძველ აღთქმაში თუ როგორი იყო მრგვალი ბრტყელი რო ეგონათ მეცნიერებს თუ მკვლევარებს ბიბლიაში დაწერილი იყო რომ ის იყო მრგვალი
და ღმერთმა ის არაფერზე დაკიდა. წარმოიდგინე. მე პირადად გადაამოწმეს და ეს ასია ხო? ასე რომ ჩემოკარგებო, მაყურებლებო, ნაცნობებო, უცნობებო, ეხლა ვიღაცა მომწერა რომ რამდენი ხანი არ მინახი ხარო და ვერ ვიცანი რომელია ლიტა ლატა. ჩემი და ეგ რომელიც შენ მე და შენ თეატრალურ ინსტიტუტში ჯგუფელები ვიყავით და მე შენ საბუთები გადაიტანე და მენეჯერ პროდიუსერის იქ ლატა მე ლატა რა შეგეძლო დაიმატო მეუბნება ხოლმე რომ უსმეს შენს ასე ვთქვა ჩარტებს. სასიამოვნოა. ლატა, დამიმეგობრდი და გამოგიგზავნი მეგობრობას. მე ხო იქ ვსწავლობდი კულტურული მენეჯმენტის ფაკულტეტზე, მაგრამ იყავით მე, ანუ ორივე დის ჯგუფელი იყავი მოკლედში. ხო, მე ძალიან მახსოვს ჩალიკაშვილთან რო ჩხუბი მომივით. მახსოვს ეგ ამბები. არა, ჩხუბი არა, უსიამოვნო. დღემდე ვამაყობ, რომ ვარ მისი მოწაფე, იმიტომ რომ რაღაცები ხო იცი როგორი დახვეწილი. ესე რაღაცა გვასწავლა იმ ადამიანმა დგომაჯდომა მოძრაობა. ხე გავაგეშოთ. მე ძალიან მიყვარდა კირა. საოცარი ხალი იყო კირა, ხო? ჩვენ ასე რომ მიმები ვართ ჩემო ძმა. მიმები ვართ ჩვენ, ხო? აი შეეული სენითაც შეგვიძლია გამოვხატოთ ჩვენი ემოციები და ყველაფერი. მაშ. უსიტყვოთ. და სიტყვიერ. ბატონო, დუმილი პოეზია, ეს არის პანტომიმა და მადლიერი ვარ თუნდაც იმიტომ, რომ რაღაცა გემოვნება მაქვს, კარგი სპექტაკლს ვცნობ, რომ იმდივარ, რომელია კარგი, რომელი არ არის, რომელი არის დატვირთული, ღრმა, ესე პროფესიონალურად გაკეთებული, რომელი არ არის და ხა თანამედროვე თეატრის ტენდენციები მთლიანად აგებულია პანტომიმაზე და ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი დარგია. ენა არ უნდა, სადაც არ უნდა წახვიდე, შეგიძლია. მოიყენო ეს. მე მყავს ბათუმში ჯგუფი ბავშვების ჩარლი დავარქვი და ვასწავლი პანტომიმას. აუ რა, კარგია, გილოცა. მე სულ ფიქრობ მაგაზე, მაგრამ მე არ ვარ რაღაც მაგ დარგში პედაგოგად არ გამოვდგები. მეც მეგონა რომ არ გამოვდგებოდი, მაგრამ ყველაფერი გამახსენდა რომ დავდექი. ხო არა? მეც გავიხსენო უნდა. არა, მახსოვს ახლა რაღაცები, როგორ არ მახსოვს. სიამოვნებით ერთად ჩავატარებდით ხოლმე ლექსი. ეს როგორ გითხრა ის მიხვდებოდი რომ ძალიან საჭიროა განმუხტვის საუკეთესო საშუალებაც არის ზღვის ხედზე ვცხოვრობ და ზღვაზეც გავდივარ ხოლმე და მედიტირებ ახლა ძალიან მაგარია გიჟო ერთხელ ჩვენ ალბათ სპექტაკლს დავდგავთ პანტომიმური ელემენტებით აუცილებლად კი ეხლა ელევანმა მოგწერა პეტრიაშვილმა, მრგვალ დედამიწას კიდეები აქვს. ენოქის წიგნის თანახმად კიდეები აქვს კი ნამდვილად, მაგრამ მოკლედ მაგ თემას კიდე სხვა განხილვის თემა არის და შევეხოთ სხვა დროს, ლევან. წუგინა მე და შენ ვისაუბროთ მაგ თემაზე ჩამერთე. ხო, საინტერესოა. ძალიან გამეხარდათ შენთან საუბარი. მე მგონი იყო ესეთი საინტერესო საუბარი გამოგვივიდა, ასე ვფიქრობ. დანარჩენებმაც მოგწერათ, როგორ ფიქრობთ? ბევრმა მოგწერა და კიდე მაინტერესებს, ვინმეს რაიმე პროტესტის გრძნობა ხო არ გაუჩნდა და რა თქმა უნდა აქვს ამის უფლებაც. რა თქმა უნდა. როგორ მოეწონათ საერთოდ ეს ჩვენი? მადლობა თამარსა, რომ დამპატიჟე შენთან პირდაპირ ეთერში ნამდვილად საინტერესო. მადლობა შენ რომ დამთანხდი. ხსოვს საკითხზე განსხვავებული წარმოდგენა გვაქვს უმეტეს ვეთანხმებით, მაგრამ ეს არის აბსოლუტურად ნორმალური. ასეც უნდა იყოს. კი, მე ცოტა ძალიან პირდაპირი ვარ. ძალიან პირდაპირი ვარ ხოლმე და არავის არ ეწყინოს. მე ძალიან მიყვარხართ ყველა. შეიძლება პირდაპირ გახალოთ რაღაცა ჩემი აზრები არ მოუარო ისე თვილად და ნელთვილად, მაგრამ ყველას აზრს პატივცემ რა, აი ჩემი თვალსაზრისიდან ყველას აზრს პატივცემ და ასევე ჩემს აზრსაც პატივცემ და ჩემი აზრის დაცვაც მიწევს ხოლმე ხანდახან.
და ასევე ნუ მიიღებთ ამას ცუდად, მე ძალიან ხისტად გამომდის ხოლმე ზოგჯერ, მაგრამ მეპატიება, მაპატიებთ, იმედია. მაპატიებთ. გურული გენეტიკის მატარებელი გინდა არ გინდა მაქვს ეს მეც ხისტი ეს გამოხატვის ფორმები, თუმცა ვცდილობ უკულტუროდ და ისე უზრდელად არავის არაფერი მიუგოთა დემოკრატიულად ვუსმენ განსხვავებულ აზრს, რაც გვაკლია ქართველებს სამწუხაროდ და კარგი იქნება თუ ეს პატივისცემით გამოვხატავთ ერთმანეთის მიმართ დამოკიდებულ ულებებს განსხვავებულ აზრს მოვისმენთ მშვიდად და ეს რა ვიცი, ეს ნორმალურია, რომ ყველაფერში არ ვეთანხმებოდეთ ერთმანეთს, სულაც არ არის აუცილებელი, რომ აი ზუსტად ერთნაირად ტყუპებსაც ზუსტად ეგ არის ქრისტიანული. ერთმანეთს ვსვენ პატივი და სულაც არ არის აუცილებელი ეთანხმებოდეს ჩვენი აზრები ერთმანეთს. სოფო, დაგემშვიდობები და ძალიან მიყვარხარ. ასევე მოგკარგო. რამდენი ხანი გავიდა და ისევე ისე მიყვარხარ, როგორც მაშინ მიყვარდი და ასევე გამახსენდი ძალიან კარგად და რავი ეს გამშვიდობები. კაროლა და სასიყვარულო ეს ყველაფერი. მადლობა ყველას, ვინც გვიყურა, ვინც გვისმინა, ვინც იყო ჩვენთან ჩართული ბოლომდე ნახევრად და რავი მეოთხედად რა მნიშვნელობა. მადლობა ყველას და მადლობა ნახვამდის ყველას. მადლობა. მადლობა თან. გემშვიდობებით გისურვებთ საუკეთესო საღამოს, ღამეს. ფარავდეთ ყველას, ღმერთი ფარავდეთ. კარგად დავით, აბა დაგემშვიდობებით. დაგემშვიდობებით. კარგი თამა.